მოგესალმე ძვირფას ოტელი მაყურებლებო, რა თქმა უნდა ჩვენ დღევანდელი გადაცემა მიძღვნილი იქნება გამჭვირვალეობის კანონს, რომელსაც ვირიშვილებმა დაარქვეს რუსული კანონი და ამით ატყუებენ საკუთარ მომხრეებს, ცირეთს და ატყუებენ საკუთარ თავს პირველ რიგში და აქ ვწელობა, რომ ჩვენ მოგვატყუონ, დაგვჩაგრონ და ასე შემდეგ. ისინი არ შემოდიან არგუმენტების ველზე, ისინი აწვევიან emoțiile, მაგრამ ეს emoțiile როგორც ყველაფერი, მათი სისხლი არის წყალწყალა და ეს emoțiile რა თქმა უნდა არის თავიდან ბოლომდე წყალწყალა. Და ტრუხა, მაგრამ ამით არ დავიწყოთ ჩვენ განაცემა, ესე ნოდარ მელაძის ფეიკის მხილებაა, ჩვენ სპეციალიზდებით ამაში. Ამბობთ ჩვენ განაცემაში აღარ უშვებ, რადგან სხვაგან უხვად გადის ფეიკის მხილებები, მაგრამ ამას მე პირადად ვერ გავატარებდი. ეს არის მორიგი შეტევა, მორიგი შეტევა ყოფილ პრემიერზე, პარტიის თავმჯდომარეზე ღარიბაშვილზე. იცით რომ გადაეკიდნენ ამ კაცს. რატომ გადაეკიდნენ, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, იმიტომ რომ ის იყო ერთ-ერთი ინიციატორი ჩვენი სუვერენიტეტის გამყარებისა და ამას მე ვერ გავატარებდი უბრალოდ ამ ფეიქს. საუბარია მისი მამის არსებულ ვითომ შავი ფულის გათეთრების მიზნით შექმნილ ქონებაზე. Modit beuri ar ulaparakot, gaushvat es khileba data gvasaliasi, shemdeg ukve amaze da ratkma unda am gamchvirolobis shesakhib kanonzets visaubrot. Gaushit siujeti. Irakli Gharibashulis mkhridan sakhmtsipo resursebis piradi miznit shesazlua premieris mamas matlas aks uzarmazari tanqa, tumsa premieris mama jurnalistebtan ar gamochinila. Sher kido pasuk gaucemelia transnationaluri biznesis mutamashet batoni Darieli. Წლებია ოპოზიციური მედია ორკესტრირებულად, იდენტური გამოგონილი ბრალდებებით უტევს ქართული ოცნების თავმჯდომარეს ირაკლი ღარიბაშვილს და ამ ოპომედიების მთავარ მიზანს მისი და მისი ოჯახის დისკრედიტაცია წარმოადგენს. ამ ოპოზიციური მედიის სრულ ბრალდებებში კი გამორჩეული რასაკვირველია ფეიკ ამბების ქარხანად ქცეული TV პირველია. Nodar Meladze Productionma ახალი ბლოკბასტერი შემოგვთავაზა. Შინაარსით, როგორ მოვატყუოთ საზოგადოება მანიპულაციური სატელევიზიო ხრიკებით. Სიუჟეტი ირაკლი ღარიბაშვილისა და მისი ოჯახის დისკრედიტაციას მიეძღვნა. Თითქოს და გამომძიებელმა ჟურნალისტებმა სავარაუდო. Ფულის სავარაუდო გათეთრების გარემოებები აღმოვაჩინეს. ეს სიტყვა გადამწყვეტი მნიშვნელობისაა Meladze Productionistvis. Savaraudo korupciis faktebs miagnes. Tu rogor da saidan plops Irakli Gharibashvilis mama ღვინის ქარხანას. Sanam konkretuli manipulatsiebis mkhilebaze gadavalt, jer vnakhot egre tsodebuli jurnalisturi gamodziebis mier dasmuli mtavari aktsenti. Meladze Productionis mier shemotavazebuli mtavari skandali am istoriashi is aris, rom realurat es ღვინის ქარხანა რაღაც ფულის გასათეთრებლად შეისყიდეს. ამის დასტურად კი მაყურებელს ეუბნებიან, რომ ის არ ფუნქციონირებს. დაკეტილიაო. ქარხანა ახლად დაკეტილია და იქ არც ფრანგი მფლობელი და არც ქართველი თანამშრომლები გარშემოყოფების მტკიცებით არავის უნახავს. ეს ღვინის საწარმო სულ დაკეტილია ხოლმე თუ ეხლა დღეს დაგხვდა დაკეტილი? რა, აბა ეხლა ღვინოს აბარო ვერ ჩაიბარებენ ყურძენს და იმას დაკეტილია. ხოლოდ ღვინოს იბარებ, ყურძენს იბარებენ თუ აი თვითონ. მათი მთავარი სკანდალი თავიანთავე სიუჟეტში თვითონვე გაშიფრეს. აბა ეხლა ღვინოს აბარო ვერ ჩაიბარებენ ყურძენს და იმას დაკეტილია. ბუნებრივია, აპრილში ქარხანა, რომელიც ყურძენს იბარებს და ღვინის ჩამოსხმაზე მუშაობს, რასაც ასევე მათი სიუჟეტიდან ვიგებთ. სად გაქვთ ღვინო, ხო არიცით? ეგარჩი. და სისტემებით გაქონდათ? სისტემებით გაქონდათ? თურმე ახლა დაკეტილია. ეს უმარტივესი მაგალითი მხოლოდ იმის სადემონსტრაციოდ მოვიყვანით, თუ როგორი მარტივი ტყუილი ცდილობს Meladze Productioni მაყურებლის მოტყუებას და სკანდალის გამოგონებას. ახლა კი მათი მანიპულაციის თეატრის თითოეულ მოქმედებაზე ვისაუბროთ. პრემიერის პენსიონერი მამა, პენსიონერ მამას, ირაკლი ღარიბაშვილის პენსიონერი მამის 71 წლის პენსიონერმა. Meladze Productioni ხშირად ახსენებს სიტყვა პენსიონერს. ირაკლი ღარიბაშვილის პენსიონერ მამას საიდან აქვს ბიზნესი? თითქოს ის ერთადერთი საპენსიო ასაკის პირი იყოს, რომელიც საქართველოში რაიმე ბიზნეს ფლობს. ღვინის ქარხანა, რომელსაც ახლა თქვენ კადრში ხედავთ, ირაკლი ღარიბაშვილის პენსიონერი მამის კომპანიამ ღარიბაშვილის მარანმა 2023 წლის 12 ოქტომბერს იყიდა. ქარხანაში ღარიბაშვილმა 710.900 ლარი გადაიხადა. ქარხანა მანამდე კომპანია ქართულ ფესვებს ეკუთვნოდა, რომლის წილის ნახევარიც 50%
პრეზიდენტი ტარიელ ღარიბაშვილისა. Anu გამოდის, რომ ღარიბაშვილის მამამ ქარხანა ნაწილობრივ საკუთარი თავისგან იყიდა. გამომგონებელი ჟურნალისტის მიერ შემოთავაზებული ეს კონსპირაცია, თითქოს ტარიელ ღარიბაშვილმა ღვინის ქარხანა ნაწილობრივ თავისგან იყიდა, გარდა სამართლებრივი აბსურდისა, ასევე წმინდა წყლის სპეკულაციაა. Ეგრეთ წოდებულ გამომძიებელ ჟურნალისტს განუმარტავთ, რომ ფიზიკური პირის მიერ წილის ფლობა კონკრეტულ კომპანიაში არ ხდის მას ამ კომპანიის ბალანსზე არსებული ქონების მესაკუთრედ. შესაბამისად, ტარილ ღარიბაშვილი ვერ მიყიდდა ვერავითარ უძრავ ქონებას მათ შორის ვერც მის მიერ დაფუძნებულ კომპანიას, ვინაიდან ღვინის ქარხანა იყო კომპანია ქართული ფესვების საკუთრება და არა ტარიელ ღარიბაშვილის. ის უბრალოდ წილს ფლობდა აღნიშნულ კომპანიაში და ისიც მხოლოდ 50%-ს. განვაგრძოთ მელაძის პროდაქშენის მხილება და ახლა ვნახოთ, როგორ ირევიან საკუთარ ნარატივშიც. თავისი ერთი შეპესედა, სადაც 50%-იანი წილი ჰქონდა, 200,000 ლარად იყიდა, ასევე მისი მეორე კომპანიისთვის 700,000 ლარიანი ქონება და აქაც საქმე ხომ არა გვაქვს ფულის გათეთრებასთან. რესპონდენტი ამბობს, რომ თურმე ტარიელ ღარიბაშვილმა 200,000-ად შეიძინა 700,000 ლარად შეფასებული ქარხანა. სიუჟეტის ავტორი კი ამბობს, რომ ტარიელ ღარიბაშვილმა 200,000-ად არა ქარხანა, არამედ შეპესე ქართული ფესვების 50%-იანი წილი იყიდა. ეს უკვე რესპონდენტსა და ავტორს შორის შეჯიბრს გავს, ვინ უფრო მანიპულაციურ სურათს დახატავს მაყურებლისთვის. ტევ პირველმა ამ შემთხვევაში ერთადერთი, ვინც ტყუილში ამხილა, ნაცმოძრაობის წევრი ირაკლი ნადირაძეა. კიდევ ერთი ტყუილი, რასაც ვისმენთ. 2023 წლის ოქტომბერში პრემიერის პენსიონერი მამა, რომელსაც ბალებში ჩაძირული ღვინის ქარხნის წილის 50%-ის გარდა სხვა ბიზნესი არ გააჩნდა, უკვე ახალ კომპანიას აფუძნებს. სინამდვილეში კი საჯარო რეესტრის ამონაწერიდან ირკვევა, რომ ტარიელ ღარიბაშვილს 2023 წლის ოქტომბერში უკვე ჰქონდა კომპანია ღარიბაშვილის მარანი. ამჯერად ტარიელ ღარიბაშვილს 710,000 ლარი უჩნდება, რომ ახალი კომპანიისთვის ღვინის ქარხანა იყიდოს. სიუჟეტის ეს ბლოკი მანიპულაციათა სრული ბუკეტია, ამიტომაც თითოეულ პუნქტს უნდა გავყვეთ. ქონების ყიდვის მომენტი სიუჟეტის დასაწყისში მათ თავად გვანახეს, 2023 წლის 12 ოქტომბერი. გვეუბნებიან, რომ ამ დროს ტარიელ ღარიბაშვილის სახელზე მხოლოდ ქართული ფესვების 50%-იანი წილი ფიქსირდებოდაო. ქონების ყიდვის მომენტში ტარიელ ღარიბაშვილის სახელზე ერთი კომპანიის ქართული ფესვების 50%-იანი წილი ირიცხებოდა. მაშინ, როდესაც აღნიშნულ ქონებასთან ერთად ტარიელ ღარიბაშვილი უკვე ღარიბაშვილის მარანის 100%-იან წილს ფლობდა. მეორე, ჟურნალისტი ამბობს, რომ 710,000 ლარი ტარიელ ღარიბაშვილს უეცრად გაუჩნდა ქარხნის შესაძენად. ამჯერად ტარიელ ღარიბაშვილს 710,000 ლარი უჩნდება, რომ ახალი კომპანიისთვის ღვინის ქარხანა იყიდოს. დახმის ილუზიას მაყურებლისთვის, რომ ეს რაღაცა შავი ფულია, რომელიც მაქინაციების გზით თეთრდება. სინამდვილეში კი არსებობს საბანკო ამონაწერი, რომლის მიხედვითაც ტარიელ ღარიბაშვილმა ეს თანხა ბანკიდან ისესხა. კერძოდ, ღარიბაშვილის ღვინის მარანს საქართველოს ბანკმა 2023 წლის ოქტომბერში 2,580,000 ლარის ბიზნეს წესხი მისცა, ხოლო ღვინის ქარხანა კი საქართველოს ბანკის სასარგებლოდ იპოთეკით დაიტვირთა. სწორედ ეს არის პასუხი კითხვაზე, საიდან მოიტანა კომპანია ღარიბაშვილის მარანმა ქარხნის შესაძინად საჭირო 710,000 ლარი. ყველაფერი ცხადია, მაგრამ ტევ პირველი რა თქმა უნდა აპოკალიპტური სურათის დახატვას ცდილობს. მელაძი პროდაქშენი ბოლივუდურ სტილს არ კარგავს და სიტყვების რახარუხით ცდილობს მის მიერვე გამოგონილ სკანდალს მასშტაბები შეესწინოს. ღარიბაშვილის მამა ტრანსნაციონალური ბიზნესის მოთამაშე ხდება, საიდანაც 10 წელიწადში გარანტირებულ 21 მილიონს მიიღებს. შაბათის ეთერმა მოიპოვა ტარიელ ღარიბაშვილსა და კომპანია ბრენდი ვილას შორის 2024 წლის 28 მარტს გაფორმებული ხელშეკრულება, რომლითაც ღარიბაშვილმა ოქტომბერში 710,000 ლარად ნაყიდი ღვინის ქარხანა საფრანგეთში რეგისტრირებულ კომპანიას წელიწადში 720,000 ევროდ მიაქირავა. არადა მათსავე სიუჟეტიდან ირკვევა, რომ ყველაფერი შეთანხმების გზით მოხდა ორ კომპანიას შორის. მეიჯარის, ამ შემთხვევაში ტარიელ ღარიბაშვილის კომპანია და მოიჯარე ბრენდი ვილაჟი შეთანხმდნენ და ამ უკანასკნელმა ქარხანა ღვინის წარმოებისთვის იქირავა. მელაძე ასევე ცდილობს წარმოაჩინოს, თითქოს ფრანგული კომპანია თავად არანაირ სარგებელს არ ნახულობს და ისე უბრალოდ აპირებს წელიწადში 2 მილიონი ლარის გადახდას ტარიელ ღარიბაშვილის კომპანიისთვის.
ჩვენ გვიჩნდება ეჭვი, რომ ეს ფიქტიური გარიგებაა და ეს ხელშეკრულების ფიქტიურობის დასადასტურებლად კი მელაძე ცდილობს მაყურებელს დააჯეროს, რომ ბრენდი ვილაჟის დირექტორმა არ იცის, რა თანხას უხდის იჯარის სახით ტარიელ ღარიბაშვილის კომპანიას. სინამდვილეში კი ვისმენთ, რომ რამდენად იქირავეთ ბატონი ტარიელისგან ქარხანა? Ujaris poșeculeva nahe da ujaris poșeculeva unde micorit imasat nahalit am nahalit. Mi vichev nierot cu ente sa uvrat. Im perspectivă da, im martuleva da gata cu ente pegmau. Თუმცა ნოდარ მელაძეს ეს არ აინტერესებს და ის ისევ საკუთარი გამოგონილი ისტორიის რეალობად შესაღებას ცდილობს მაყურებლისთვის და სიუჟეტს ასე აგრძელებს. და ეს სქემა ღარიბაშვილებმა შაფი ფულის სავარაუდოდ გასათეთრებლად მოიფიქრეს. თითქოს მათთან შეთანხმება ინვესტორმა დადო, რომ ყოველ წელს 2 მილიონი ურიცხოს. თუმცა შემდეგ თავისთავად ისევ თავად ამხელენ, როდესაც გეგმების შესახებ კომპანიის დირექტორი მათ უდასტურებთ, რომ ერთ გარანტიას ვუთ იძლევი, რომ ბრენდ ვილაჟის ქვეშ გამოვა ჩვენი პროდუქცია. გამოდის ყველაფერი მარტივადაა. კომპანია, რომელმაც იქირავა ქარხანა, ღვინის წარმოებას აპირებს და მისთვის მეიჯარის პირობები მისაღები იყო. მიუხედავად ამგვარი სიმარტივისა, მელაძე პროდაქშენი ცდილობს მაყურებლის მოტყუებას. Am garigebași ჩვენ კიდევ ერთი საეჭვო პუნქტი აღმოვაჩინეთ. Თუ დამქირავებელს, ანუ ბრენდი ვილაჟის ღარიბაშვილის ქარხნის ღირაობა აღარ მოუნდება, 10 წლით იჯარა მაინც უნდა დაუფაროს. Акац ისეთ სურათს ხატავენ, რომ მაყურებელს რაღაც მაქინაციების არსებობის ეჭვი გაუჩნდეს, მაგრამ შემდეგ საკუთარ манипуляციას ისევ თავადვე ამხელენ, როდესაც ხელშეკრულების ამ ერთგვარ დაზღვევის პუნქტს, რომელიც სინამდვილეში მსგავსი ტიპის ხელშეკრულებებს მუდამ თანახლავს, სრულად გვიკითხავენ. მოიჯარე ვალდებულია. მეიჯარეს შესაბაზოს ახალი, გადახდის უნარიანი და მეიჯარისთვის მისაღები მოიჯარე, თუ მოიჯარე იჯარის ვადის ამოწურვამდე უკან იბრუნებს იჯარის საგანს. წინააღმდეგ შემთხვევაში მოიჯარე ვალდებულია საიჯარო გადასახადი იხადოს იჯარის ვადის დასასრულამდე. მთელი არსი იმაშია, რომ მაგალითად მე, როდესაც რამეს 10-წლიანი იჯარი დგავცემ, შესაბამისი სარგებლის მიღების მიზნით, დაზღვეული უნდა ვიყო, რომ ვადაზე ადრე არ მომიწევს უპასუხისმგებლო მოიჯარის გამო ახალი კლიენტის ძიება. მსგავსი დათქმა კი რისკებს მინიმუმამდე აზღვევს და ორ კომპანიას შორის სანდოობის ხარისხსაც ზრდის. აქ ბიზნეს შეთანხმებებისთვის უჩვეულო არაფერია. Თან კონტრაქტი ისეთი პირობებით არის გაფორმებული, იურისტებმა რომ წაიკითხეს, თქოს რომ ასეთი ჯერ არ გვინახავსო. მე არ ვიცი ვისთან გაიარეს ეს კონსულტაცია, რომელი იურისტებთან, თუმცა უნებრივია რომ ყველა მესაკუთრე, რომელიც ქონების გაქირავებით ან იჯარით გაცემით არის დაკავებული, უმეტეს შემთხვევაში, როგორც წესი, თუკი კარგი იურისტები ყავთ, სწორედ ამგვარი დაზღვევის მექანიზმი დებენ და ეს საბლო თვითონ სამოქალაქო კოდექსი პირდაპირ ითვალისწინებს ასეთ შესაძლებლობას. Თუ მოიჯარეს საიჯარო ურთიერთობის შეწყვეტამდე ქონებას უკანაბრუნებს, იგი საიჯარო ქირის გადახდისაგან მხოლოდ მაშინ თავისუფლდება, თუ თავის სანაცვლოდ შესთავაზებს ახალ გადახდის უნარიან და მეიჯარისათვის მისაღებ მოიჯარეს. ახალი მოიჯარე თანახმა უნდა იყოს, იჯარის ხელშეკრულება მიიღოს იმავე პირობებით. Თუ მოიჯარე ვერ შესთავაზებს ასეთ მოიჯარეს, მან საიჯარო ქირა უნდა იხადოს საიჯარო ურთიერთობათა დასრულებამდე. ესეც კიდევ ერთი მტკიცებულება იმ მდარე სიცრუის კამპანიისა, რასაც მელაძე პროდაქშენი გვთავაზობს. Თან კონტრაქტი ისეთი პირობებით არის გაფორმებული, იურისტებმა რომ წაიკითხეს, თქოს რომ ასეთი ჯერ არ გვინახავსო. ნოდარ მელაძის იურისტებს თურმე არათუ მსგავსი კონტრაქტი, არამედ სამოქალაქო კოდექსიც არ უნახავთ არასდროს. Კიდევ ერთი ვითომდა სკანდალი, რაც მელაძემ აღმოაჩინა ისაა, თუ როგორ იპოვა ფრანგულმა კომპანიამ მაინც და მაინც ტარიელ ღარიბაშვილის ქარხანა, რაზეც მარტივი პასუხი მიიღო კომპანიის დირექტორისგან. ტარიელ ღარიბაშვილი, თქვენ იპოვეთ, რომ ქარხანა გეკირავებინეთ მისი? ჩვენ კიდევ ერთხელ გეუბნებით, ბატონო, და ჩვენ ვეძებდით შესაბამის ბაზას დედოფლის წყაროს მიმართულებით, სადაც შევძლებდით იმ პერსპექტივის დანერგვას ქართულ მეღვინეობაში, რასაც ჰქვია ფრანგული მიმართულება. და როგორ მიაგერით ბატონ ტარიელს, ამას გეკითხებით, My Home-ზე ქონდა, საქმეჯიზე ქონდა ქარხანა გასაქირავებლად დადებული, თუ მაკლერმა მიგიყვანათ? აი ეს როგორ მოხდა ეს პროცესი? განცხადოთ, მაგაზე პასუხს ვერ გაგცემ, ბატონ ტარიელს განცხადებას ადებდო, იმიტომ რომ ფიზიკურად დედოფლის წყაროში ვიარე. და რა არის აქ სკანდალური? განა რამდენი ქარხანაა დედოფლის წყაროში თავისუფალი და გასაქირავებლად მზად? Საქმე იმაშია, რომ ტევ პირველი წლებია ირაკლი ღარიბაშვილისა და მისი ოჯახის დისკრედიტაციას ცდილობს და სულაც არ არის გასაკვირი, როდესაც მსგავსი ხასიათის манипуляციებს მიმართავს. მაშინ როდესაც ის ირაკლი ღარიბაშვილის მცირეწლოვანი შვილების გადაღებასაც კი არ მორიდებია წარსულში. ირაკლი ღარიბაშვილის ოჯახისა და სახელისთვის რეპუტაციული ზიანის მისაყენებლად.
Sakme imashia rom Nodar Meladze ubralod instrumentia misi patronebis khelshi romelits mzada nebismier avantsiuraze tsavides konkretuli dakvetis chesasrulebad. Esa da es. Chven vapirebt mimartot sasamartlos patevisa da ghirsebis shelakhvis mtsdelobis faktan dakavshirebit, aseve sakmiani reputatsiis dacvis tvarsazrisit. Radgan Ashkara rom saheze guaqs kampaniuri khasiatis discreditatsiis mtsdeloba konkretili satelevizio sashualebis gamoqenebit da sakartvelos mokmedi kanondeblobidan gamomdinare baton Irakli Gharibashvilis ojakhi apirebs rom daitsvas sakutari pativi ghirseba reputatsia vinaidan qvela es siujeti steba jurnalisturi gamokhatvis farglebs ashkara usapuzlo braldebebi ashkara subjektivizmi romelits am gadatsemebs akhasiatebs da am siujetebs da ert ansakutrebit konkretul siujets ghvinis karkhanasdan dakavshirebit sadats fikrop rom dakvirvebuli tvali kargad dainakhavs qvela im tquils da tsilisztsamebas romelits mumdinareobda im gadatsemidan im siujetidan რაც ეძღვნებოდა ამ კონკრეტულ ტრანზაქციას და კონკრეტულ ბიზნეს აქტივობას. ხო, ერთი წუთით მეგობრებო, მე ვიცი რაზეც ხართ ახლა აღშფოთებულები და ამას ახლა ამაზე დავიწყოთ ლაპარაკი. ეს გასაგებია ეს ყველაფერი, ნათელია ეს ვირიშვილი რასაკეთებს. Და ეს ჩემთვის უკვე კარგად ცნობილია ეს ყოველივე, მაგრამ მოხდა ძალიან ცუდი რამ, მეგობრებო. Არ ვიცი, მზად არის თუ არა, კი აქ არის, კი ბატონო. მოდი რა ამ არა ადამიანს ამ არასწორ ამ ქვეყნის მოღალატეს ძიმედ ვლაპარაკობ რა, ესეთ დღეში როგორ გვაგდებს რა. Ამ ვითომ პრეზიდენტს მოუსმინოთ რა. აი, პირველ რიგში ვიდრე შეწყალების ნაწილზე გადავალ. Ой, ორ რამეს რომ არა სასურველი თუ ზოგჯერ არა კორექტულიც არის ვიტყვი ხელისუფლების მუქარაზე, მეც ვიტყვი. Არა, ეს ბოდიშ უკაცრავად, დიდმოც ძალიან ახალი ამბავია და გადავახო. მოტივებს და უნდა დაელოდონ, როცა გამოცემული არის სია და იქ ნახავენ თუ გადაწყვეტილება მიღებული იქნა თუ არა. ამიტომ მე დღეს გეტყვით, რომ ეს გადაწყვეტილება მე მივიღე დღეს ამდილი თაცაზე. Ar vel davelode arts aravis moțodebas, ase rom veravin ver chaitvils ragats khuleps, arts ragats mukhareps, imiton rom me chemni sindisis tsinashe ჩავთვალე რომ არ შეიძლება რომ ეს ახალგაზრდა 9 წლით დაისაჯოს. ხელი ჯერ არ მომიწერია, იმიტომ არის პროცედურები, რაც მაგრამ გადაწყვეტილება იყო მიღებული. ყველანაირი გამოთქმული აზრის გარეშე მე ჩემ თავთან ერთად და ამაზე ფიქრობ რამოდენიმე დღე არის. საუბარია პოლიციელებისთვის ცეცხლის სამკიდებელი საქართველოს სახელით კანონიერ ძალაში შესული განაჩენის მიხედვით ტერორისტი ადამიანის შეწყალებაზე. აი, ამაზე არის საუბარი. ეს არის, ეს ხდება იმ დროს, როდესაც იგეგმება რაღაც აქციები, ეს არის პირდაპირი წახალისება პოლიციელების ყველობის. ერთი წუთით დავდუმდეთ ხალხო. ეს არის პირდაპირი მითითება, რომელიც საქართველოს ჯერ კიდევ არსებულმა პრეზიდენტმა მისცა ექსტრემისტებს. ეს არის პირდაპირი გაправება, პირდაპირი ბრძანება. ესროლეთ მოლოტოვის კოქტეილი პოლიციელებს და დაწვით პოლიციელები, დაწვით ადმინისტრაციული შენობები, დაწვით ავტომობილები, გადაატრიალეთ ქვეყანა, მოკალით ხალხი და თქვენ კანონი ვერაფერს ვერ გიზამთ. ეს ხდება მაშინ, ეს ხდება მაშინ, როდესაც იგეგმება აქციები, იგეგმება უცხო ძალის მიერ, იგეგმება აი ამ ექსტრემისტების და ტერორისტების ხელით. ამას ყველაფერს წვანე შუქს უნთებს ეს ქალი. ჩვენი არჩეული. ეხლა მე მინდა, მე ჩემ თავს ვერ მივცემ უფლებას. მე უარესი ლექსიკა მინდა რომ გამოვიყენო, მაგრამ ვერ ვიყენებ. მაგრამ ერთი კაი ჭალებში კაცი არის და აი ეს არის ჩემი კომენტარი რა. არა უბრალოდ ყლექა ლაზე,
უვნებელი გამოკლებული ხალხი არ არის რეზიდენტი ხალხალა საქართველოს მავნებელი ხალხალა მადლობთ მადლობთ ნიკა რომ მადლობთ ნიკა პირველ ცხოვრებაში ხვდი დიდ მადლობას აი ამ და ვეთახმებით ყველა ყველა სიტყვაში ყველა სიტყვაში ოღონდ ხალხი არა ეს არის ჩანერგილი ხალხო ერთი წუთით რა მოვეშვათ რა ბავშვები არავინ არ ავართ რა ეს არის სპეცოპერაცია ეს არის ჩანერგილი აგენტი ეს არის რაღა აგენტი ხალხო ეს არის ქვეყნის მოღალატე მტერი ქართველების რომელმაც ეს აქტი განახორციელა კიდევ ერთხელ ვამბობ მეგობრებო ამ ხალხმა დღეს ამ გადაწყვეტილებით წვანე შუქი აუნთო პოლიციელების დაწვას მოლოტოვის კოქტეილის გამოყენებას პარლამენტის თუ სხვა ადმინისტრაციული შენობების შტურმისას წვანე შუქი აუნთო ეხა ის ძროხა ის მაიმუნი კროზის და რო უხარია მიმა ის ორი მაპატია დიდი ბოდიში რა ორი უჯრედი აქვს იმას აფერ არ მოეთხოვება ხო ის არის სასარგებლო იდიოტი გასაგებია რო იცინოდა არა უშავს მეგობრებო ეს არაფერია ჩვენ ყველაზე კარგად ღმერთო რა მაგარია როგორ კარგად დაგვანახე ყველა როგორ კარგად და გააკეთე ისე რომ სააშკაროზე გამოვიდა მთელი ეს სქემა რომელზეც სხვათა შორის ერთი წლის წინ ამბობდნენ ვიღაცები იცინოდნენ თვითონ ნეიტრალური ტიპები როგორ კარგად დაანახე მთელ საქართველოს ვინ ვინ არის არ ვიცი რა ვიცი შეიძლება კომენტარი იქნება იცი 60% ხოა ეხლა აიწევს 6 თვეში ეს შეიძლება 80-ად მიაღწიოს. მოიქცნენ ესე, მოიქცნენ და მოდი, დავი, რა კომენტარი შეიძლება? დოდოშკა, დავიწყოთ თქვენგან. იცით რა, როდესაც ამ ქალბატონმა ერთხელ ახსენა კოლგას დავიჭერო, რა გამახსენდა, იცით ბრეჟნევის უკვე როტები დადეოთ კოლგით ხელში. მე მგონი რომ საქართველოს პრეზიდენტი იყო და ნაციონალური მოძრაობის კოლგის მწერთელი თუ არის? აფერუმ ამის ქალობას. უბრალოდ ახლა მე მაინტერესებს, მოდი გამჭირვლობის კანონთან დაკავშირებით. მე მაინტერესებს, აი ამაში ფული ვინ გადაიხადა? გასაგებია. მე მაინტერესებს ვინ გადაიხადა ფული. იმიტომ რომ მე ვეღარ ვენდობი ჩვენს უცხოელ მეგობრებს და დიდი ხანია ვერ ვენდობი. შალვა, რატომ იცით? იმიტომ რომ ამ 30 წლის წინ, როდესაც ჩვენ რუსეთს ვებრძოდით, ეს მთელი ევროპა დაგვჩხაოდა თავზე, რა გიდათ ამ საწყალი აფხაზებისგან და ოსებისგან იყო თუ არა ასე? ხო. და ვერაფრით ვერ შევაგდებიათ, რომ რუსებს ვებრძვით და რა ოსებს და აფხაზებს. იყო თუ არა ასე? ვერაფრით ვერ შევაგნებიათ. ეხლა 30 წელი რო გავიდა, ეხლა გამოიტანეს ეს 9 აპრილს რო გამოიტანეს ის დადგენილება, რომ თურმე რუსები ყოფილან დამნაშავე. 30 წელიწადი ველოდოთ კიდე, როდის მიხვდებიან, რომ გამყიდველებთან გვაქვს საქმე? არა, ძალიან გვიანია, 30 წელს ვერ დაველოდებით. აი, მე მინდა გაგახსენოთ ერთი რამ. როდესაც ეს ამ საშნელი ამბები ხდებოდა, ჭაბუ ამერიჯვი გამოვიდა. ხო იცით მან როგორი ლაპარაკი, ძალიან გულში ჩამსდომი ლაპარაკი იცოდა, მან თქვა რომ იცით რა ჩვენო ვარ ძალიან ეულიერიო. ჩვენ ძალიან მარტოები ვართო. ხო და ეხლა ჩვენო ჩვენი სხეულები და ჩვენი სულებითო უნდა შევკრათო აი კედელი უნდა გავაკეთოთ საქართველოს გარშემო. ვცდილობთ აი ეს ეხა ახალი მთავრობა ვცდილობს რომ კედელი ნელ-ნელა შეკრას. და არაფერი და ეძებენ ტიპებს, რომელთაც შეუძლიათ რომ ამ ხვრელებში გააკეთონ პატარა ნახვრედები, ნაპრალები და არავის არ ახსენდება აი ამ ადამიანებს, იმიტომ რომ ისინი ხო ფულს იღებენ და მე მაინტერესებს ვისგან იღებენ. მე ფიქრობ რომ მაინც რუსებისგან. დამიმტკიცოთ რომ არა. დამიმტკიცოთ რომ არა. ცოტა თავს შეგიბაჭუნებთ ამას და დაკავშირებით, რომ შეიძლება სხვისგანაც იღებენ, მაგრამ რუსებისგან. ეხლა მე მაინტერესებს, არაფერი არ აქვს ამ ადამიანებს. ეს კანონი რო არ აქვს წაკითხული, ვიცი. არაფერი არ აქვს წაკითხული. არც ის ამბავი, რომ ილია ჭავჭავაძემ თქვა თავის დროზე, რომ ჩვენ თავი ჩვენადვე უნდა გვეყოფნოს ეს და ამის არავინ აბსოლუტურად არაფერს არ ლაპარაკობს. აი და არავის არ ჭირდება შენი, რომ თავის თავი თვითონ ეკუთვნოდ ეს. მეორე ძალიან დიდი კაცის სახელი მინდა გავიხსენო, ეს არის ვაჟებს შეეძლო პატრიოტიზმი და კოსმოპოლიტიზმი. წაიკითხო რა წერია ამ აი ამ
pătară, gverdna chevrian, mașii, publicistor nazarmoiepși. Da, nahondro, sam șoblo, tu argilar, aravin argilar, ai cosmopolite biro marian, aravin arsetic fegris, mocalacheruar, mocalacheruarat, tavzarmodgenin. Da, mesam zalien didi, aranacaleba didi, autorii mi-a gavit să ne sari, otarcilaze. Da, is sașinele piese, vesrecuia, polu romani. Godori romkhia sakhelat da ai revolutsiis godorshi ai ukatsrat ganavalshi amonarzqevshi gulis amre situatsiashi ro ibadeba ragatsa arsebebi da mere meore taoba am arsebebis utsfat gvelineba elitat tuntsa da ai es damtavrebt es saqvarelo da es elita ari rom achens ai godori da namosuli elita aris rom achens ai mkhrelebs da rato unda da mkhrelebis ta rolis tamashi zali iad mai interes. Să gălim de acuare, să arbitrui. Uprat vikit hau, ai redres ertva tu gushin, ertva kalbaton mat faro, meo, erts, abikit hau su, es natărmăbi, rakvia es, es, kanonio. Măgra mec anit vgrzino pama, sau da, erti kit hau, mă, sra, am urmăzdat samocit listin, rodesat, ertva bidelam, comcavșirel ma bidelam, tvaro, aramak, zagit holi, doctor Giogo, mă rog, apartă este vorba, ragas, mă rog, cum ca și bidla să dai, am cal șoris. Mă fi cropul are neri. Am de obțin la nuda de bentaus, ai în godori de namosuli, elitarian, are vitarian. Ați modra obis, dar are ulobis, dar polițele mi sunt cruele, mi sunt tavari, metauri, erteti, are escali, are gauțina. Și e la bară care ați gândit, da? La pară că prosta nu cască. Irma da dumta. Ara nu e ha nu ra. Ara Irma mițo da. Dres tkui kideva so sheiqalebs tko ra da. Es ari Salome shen khar unamusokali. Namus garetskhili da sakartvelos istoriashi shekhval shishuda sruliet. Sakartvelos istoriashi shekhval shavi asoebit. Rogorc boroti Dedakatsi, romel, dedakatsi tsara, dedakatsi sxvanairi sitqva, shen ar shegepereba es. Samartsxvino, unamuso adamiani, romelits, rogor gabede, saertot rogor beda, vin khar saertot, vin khar, vin mogtsa amis upleba, ro erevi, chven sakmeebshi, chven me magalitsa sazogadoebas bodishi moukhade. Ai atoma chakarishona da bevrma bizina giorgobianma bodishi movikhadet chven imtoro shen gverdze gedeki da vigatsebi movimduret chven sheni gulistvis da khalkhi ar gvelaparakeboda chven sheni gulistvis da dges დღეს უნამუსო არა ადამიანი ხარ შენ როგორ გაბედე ლაზარეს შეწყალება ამ ეს აი ეს არის პატარა მაიმუნი რომელმაც გაბედა ის რომ სახელმწიფოზე ხელი აწია პოლიციაზე იმ თქვენ ქვეყნებში, იმ ევროპაში და ამერიკაში რა დღეს შეაგდებენ პოლიციის ხელის ამწევს კი არა ხელის გამქანებელს, პოლიცია რო გააჩერებს. ბრიყო შენ, გაუნათლებელო დუპლეტო ქალო, შენ ხარ არარაობა. და უბრალოდ ჩვენი ბრალია, რომ დღეს შენ კიდე მაგ სასახლეში ზიხარ, საზოგადოება არ არის თავის ადგილას, არ არსებობს სამოქალაქო საზოგადოება, თუ შენ მანდ არ უნდა ეგდო, შენი ამალით. და კიდე ენები გაქვთ, გადმოგდებული აქ და იმაზე დაგვსდევთ Facebook-ზე და ვირას წერს იმას ლანძღავთ. უსირცხვილოებო თქვენ, სულ ყველა. Ერთი და ქალებიც, კაცებიც არ გწხვენიათ. ვის უდგეხართ გვერდზე და რა ღონისძიებებს მართავ და რა ქეიფები სახელმწიფო ხარჯზე, რა ფულს ხარჯავთ, სად დასეირნობთ საერთოდ? ვინ ხართ საერთოდ? უნამუსოებო თქვენ და ჩვენი ბრალია ესე რო არის. საზოგადოების გამოიღვიძეთ ხალხო. ეს მტრები ხუპავენ ამ ქვეყანას და კიდე არა რუსულ კანონს და ეს დებილი ქალი, ეს უციგნური, ეს უტვინო, ლეცარდალა, ეს მტერსარდალა და შტერსარდალა. Ეს უტვინო, ეს გამოვა და არა რუსულ კანონს. რა რუსულ კანონს? რა არიცი რო არ არის რუსული კანონი? Თავხედები ესენი, ყველაფერი კარგად იციან. ამხელა ფული ამ იმას რა ქვია, კულტურის სასტავს, ამხელა ფული არასოდეს არ ქონია. თქვენ რასაც კულტურის სამინისტრო გიკეთოთ, მაგრამ უნიჭო დოიაშვილი, უნიჭო ხარ, გოიმი ხარ და უნიჭო. შენ უნიჭო სპექტაკლებში ბოლოს განცხადებები და გამოვიდა ქიცინით. გუშინ, ეხა ვითომ ჯინაზე იმ ვიღაცა ეს ბრიყვი ვინ არის ეს მსახიობი? არც გამიგარი. მე მიეთღალი ეს მსახიობი. ჯინი ვითომ თქვა და ბიზნეს ტელევიზიაში რუსიკო შეტვიაშვილი სამარცხვინო გოგო ხარ, კაპიკია შენი მხატრობის ფასი, კაპიკი.
arăpers ar zarmovat gîn, tari eli adgil, dar cei ce văpșe rau na vila pargo, tu îi niară sot de sarconia, magaz tânit curtnopsa, leta romeli adgil, tia dar cei guit chiar mai intra, romeli pechebis arstali, așenșas romeli adgil, curtnopro arariș, argi cuernis tuis. Ეს ბრიყო ატიშვილი გამოვიდა გუშინ კონცერტი ქონა 10 მარტს ფილარმონიაში და ქვეყნის ფული მისცა სახელმწიფომ. იც იმხერა იქ რამო ვინარი, რამო მღერალია საშუალოზე დაბალი დონის გოიმი ეს და გამოვიდა განთავისუფლებას აძლევს, რომ განცხადება გააკეთა. ვინ ხართ, რა ხალხი ხართ, საერთოდ ვინ ახართ თქვენ? კიდე დაგიმატებთ რა, გავუშვით თუ შეიძლება. არა დაგიმატებთ, კაცო სალაპარაკო, გავუშვით. Mara, rei, mai ce ca mema gata. Mai ce ca si e de cudzea, sa hai să gaușit, gaușit. Europis gzis, kadar cena. Cartul iot sneba, anul rusul iot sneba. Anul rusul iot sneba. Este bine. Vicio, vicio. Este au hedi. Rusuli ოცნება არისო მაშინ ბიძინამ რო დაჩოკილი რო იდგა ბიძინას და ხო ცახცახებდი რა რა სიტყვის და ამ გამოსვლაზე რა სიტყვის და იმ გამოსვლაზე მაშინ არისო რუსული ფული რო ეტენებოდის უყელას მაშინ არისო რუსული ფული რო ცახცახებდი ოცნება დაგასახელებდა თუ არა თავხედო შედ უზრდელო ვინ არის რუსული ოცნება ეს არ არაობები ნახერა დღეში არიან მართლა და მართლა რა, პროსტა როგორ გაგულა? ირმა არ არის ეგ ქართველი, ეგ ჩვენი პრეზიდენტი, არც ფრანგია, არც ქართველი. არა, იცი ვითომ პატრიოტი იყო, ვითომ რაღაცა იყო, მაგრამ ეს არის აი ზუსტად რა შთამომავალი იმათი, რა, აი ნოე ჟორდანიების და ვიღაცების, ეგეც ხო თულში. მაგით არის გაზრდილი, მაგის კვეთები ხარ. ჟორდანი, ესენი არიან მოღალატეები, რა, მოღალატეები ერთმანეთს რო ვერიტანდნენ. იმათი შთამომავალია, რა. არ შეგჭამ ეს ბოლო-ბოლო, რა, ჩვენ აქ ჩვენი მამები და პაპები აქ იყვნენ და ამ სისტემაში ცხოვრობდნენ და აქ დახურით ეს თქვენ რო გაიქეცით იქ. Vart cartuelebi, da biknebi, da iset situația ikneba, hohida, trahteba, soplioš, da oazisijak, da uaresebi mohteba. I tu am acheti. Martali, ei sunt bavirom, am Lazare, mama zdar, kadana. Ei, sunt bavirom, am Lazare, mama zdar, kadana. Ei, sunt bavirom, am Lazare, mama zdar, kadana. Ei, sunt bavirom, am Lazare, mama zdar, Argi, nu ți-ar asa tu. Ra, unde tu cam arha? Armit oba. Vulcani krakata, arha, ce va opet, că te îndenat, ai hovit sau dit, hoelam, ro, șeit, halep, hoela, permagra, mai. Rahat să moment. Ara, droro, gurși, arci, scheda. Ara, e, ce tu zici, ești ertragat sus, e sari miniș nevaro, sa cartolul și îți trebuie zalian sudu. Vera persoeriza. Veriza. Veriza. Ara, veriza, mai de țal. Vera. Ara, mașin ce bubuli gurcevi. Ara, ho, gata. Este amati gada satriale bale sadare. Ara, ratma unda, ma gram, nu, kegma. Ama nahot. Da, cu el dit. Ratma unda, da, cu el dit. Da, harjo. Șemțuleli argaut. Șemțuleli argaut. Tavari Verapers verizaven. Ai es ari gamoțova miğebuli a dvirpasebo Salomes patronebo gamoțova ari miğebuli gas gasagebia qualaferi. Anu Molotovis cocktailem damzadebuli gaqt da ekhla emzad varjishebi midis srolashi im enjeobis მოცემული ფულით მიდის მოლოტოვის კოქტეილების სროლის ტრენინგი რო პოლიციელ სად უნდა მოარტყა რო დაიწვას ცოცხლად გასაგებია არა ესენი გასაგებით მარტო პოლიციელს არა ადა ვინმე საქართველოს მოკალათე საქართველოს მოკალათე გასაგები გასაგებია აბა გაბედო რა შალვა შალვა ვერ უნდა მიხდნენ რომ სუსი ეხლა როა ხო თბილის თავისი სუსი აღარ არის უკვე სუსი აღარ არის მეგობრებო ერთი თუ გავწიოთ გვერდზე რა ჩვენზე არის რა თქმა უნდა რა შუაში არა სუსი პოლიციელი ეს გასაგებია
Ce-i ziare? Aba, ca tvili stau și tu arut cu amșcer. Zatari, halki, tauro imitoro, aset tu situația și a cui hana. Da, aset tu situația și tau se calda, ragat naira tu. Ce-i ziare? Aba, tamu, da. Tamu, da, dar asat scădai. Ani tormeti, celi, midis, mușau baro, escu e hana, rugurme, canonie, relsebze, da, enon, canoni, canonob, des, canoni, cu el astui, da, raga, cheta. Rauna, amagat rau, aura. Ara, raga, cheta. Molotovis, sroleli, cap, carebulim, chice, bule, bebit. Sacme, șeit, cau, cau, hedi, nu, cau, hedi. Danis, dam, tmeli, modi, accident, David, s-o trago. Molotovis, cocktails. Cațiro, danas, datlams, mama, molotovis, cocktails. Ai, este, ahal gazdeb, sur eventuins. Mi ahal gazdeb, ahal gazdeb. Vera, vis, vera, ura. Radkma. Holot, aseti, ca se miști, șeuliet, vis, cuisareva. Am și am tăiat. Rama interesează. Magdalena, Irma, Lazare, aici calci, vinți magazin ușaobs. David Jero, cu el este picrobs. Artșoania, te clăcă. Rășii cu a interesează. Rogor picroben. Tavaria, ro. Artșoania. U cam nian am asambaus. Cresmis, ro vihat semi. Cu ei nici calci. Am deni, am deni calci. Am usirt cu el, am deni calci. Apropo, am izuna musobas. Tchenodet, cu el. Ra, ara, ak rogor ari, tsi? Araperi ar gamouva. Me muxtiv, akedan zob muxt. Me ara tken me ver gamkit. Araperi ar gamouva, magram gaaketes განაცხადი ოფიციალურად რომ აი ჩვენ ვართ ამდენი ჩვენ სკენარი შორცი ჩვენ უფრო ბევრი არა რა თქმა უნდა ხა ირმა სადე გინდა საჩვენ რა თქმა აქ არის რომ აი უცხო ხო დააკვირდეთ ყოველ დღე ვიღაცა გამოდის და ხუმრობით ვიძახით ჩაურიცხეს ხელფასით ხო დღეს შოლც დაერიცხა რაღაცა თანხა გუშინ ევროკავში არც მწხვენია პირდაპირ ვიძახ ზუსტად მაგისთვის არის გამჭრელების კანონი რომ ჩვენ მე ვიცოდე იქნება მე თანახმავა რომ ის ფული დაიხარჯოს ზანხო არა იქნება მინდა იქნება მადლობას ვეთქვა კაცო თქვა ამჯერ იქნება განა არიციან მაგათ რო იციან იმიტომ არის რომ გაგიჟებულები არიან ამათი პატრონებიც ვინც ფულს ურიცხავს და ესენიც ვინც ფულს იღებენ ამათ რო არიცოდენ როგორ არიციან იციან და მაგიტო არიან გაგიჟებულები ვინც ურიცხავს იმ ფულს იმანა ძალიან კარგად იცის არა მე სხვა გვარამიაბრო თქვა რომ ისე მომცეს ფულიო რო არ მითხრეს რაში დაღარი ეთქვა ბალიშის ქვეშ ამოუდეთ ბოუშებსა და ხალდილით რო გითხარმინე სინაკი ხელებმა დეიდება და ბიძებმა გამოგიზარეს აეცდა უთხრან. კარგი, ყველაფერი იციან, რისთვისაც უხდიან ისიც იციან. აი, გამჭვირვალეობის კანონსაც მივიღებთ და ესენი იმ 12%-საც ვერ აერთებება. არც გამოჩნდა ერთი ძალიან კაი მინიშნება. ნატაფერაძე ერთი რასიზავ მაგასაც. ნატაფერაძე ვეღარ დადის, ხედავ? რაღა დროის მაგის ბინებს ეხა მაგის ტალღამ დაანონსა შეხვედრა ისა. აი ეს გრანტები იხარჯებოდა ვითომ სამოქალაქო საზოგადოების ჩამოსაყალიბებლად. Ჩვენ ხედავთ რა სამოქალაქო საზოგადოება არის. სარინელი. სტადა უკაცრავად ოკუპანტის ხე სტადა ბარანავ, რომელიც არ შემწყვება. ჩემი შვილის ხელა ბავშვები, რომელსაც ტვინი ტვინს ურეცხავენ. ნაკახოშტარია თავისუფალ უნივერსიტეტში, გიგი თევზაძე. იგი ნამდვილად. კიდე რამდენიც არიან ეს. ჰო, ლევან ბერძენიშვილი, რომელიც ჯერ იყო მიშასთან, მერე ბიძინასთან, ეხა ისა მიშასთან ზის და ერეკლე მეორეზე მეუბნება რომ მოღალატეო. ეგეც იყო. ხო და აი შექმნეს ისეთი საზოგადოება თვითონ როგორც აწყობთ უმცირესობაში და მიდის ეს ფულის ხარჯვა რომ კიდე ააბობოქ რომ ანახებენ ამ თავისიან მეხოტბეებს რომელიც ყოველთვის ნაცები იყვნენ ვინ რო იძახიან რომ ბევრნი ვართო სად არის ერთი და იგივე ხალხი ტრიალებს 20 წელია მიშას დროს ხო გაჩვენა ვისა ერთი და იგივე ხალხია ხო კვლევამ დადო კიდე ვიმეორებ არა ეს არიან აი რევოლუციური გოდრიდან ამოსული ხალხი ეგ არის სუსტად აი ოთარ ჭილაძეს რატო ვერიდან დასაფლავებაზე ხო ძალიან ცოტა ხალხი იყო იმით რომ ოთარ ჭილაძეს მიმართ კონდა და აი ზიზღის საშინელი განსაკუთრებით მისი წერილები პუბლიცისტური წერილებისგან აი ამ გოდარს გვარები და სახელები ხდები ვინ ვინ არის აი რო კითხულობ იმ გოდორს სახელი ზო ნოპი კიდევ ერთხელ მეგობრებო ეს არის კარგად მოფიქრებული გაშიფრული ოღონდ გეგმა ესე იგი მიმდინარეობს განხილვა გამჭვირვალეობის შესახებ კანონის არანაირი არგუმენტი არა აქვს. არანაირი, აბსოლუტურად არანაირი. და ნუ შედიხარ ჩინარშიო. ნუ შედიხარ ჩინარში, ამიტომ. როგორც კი დაიწყეს რაღაც არგუმენტების ლაპარაკი, ანუ ფრანგულ კანონში მაგალითად, რომელიც გაცილებით უფრო მკაცრია, იქ სიტყვა რუსული ნახსენები არ არის. საერთოდ.
anu rusetis kanmoitskhul kulze arali dakonkretebuli zogadat qela sakhamtsibos ekheba ra ruset sarsheuli eurokavshiris romelme kveqanashi ragatsa unda artsos da kanmoitskhos anu kanonshi rogunda dazeros es ari multisamqaro ai finansebi ai ese dadis როგორია დაწერო რომ ამაზე წერდება და ამაზე არა ოლიგარქის კანონის მიღება რომ უნდა იმინა ბიზნესინა კონკრეტულად ბიზნესმენიშვილი სიგიჟე ვერ დაწერ ესე ხო ნუ ხო აიგივე უნდა წერ გასაგები დაწერ გვარებზე სახელი ესე იგი არ გამოდის და ეხა არის საჭირო და 5000 ადამიანს ყოველთვის იპოვიან ყოველთვის იპოვიან 5000 ადამიანს რომელიც გამოა ეხა ეს ადამიანები რომ დადგნენ და კანონის მიხედვით გააპროტესტონ პრობლემა არ არის მე კატეგორიულად მიუღებელია ჩემთვის იმ ადამიანის პოზიცია, მაგრამ თუ კანონს არ არღვევს, იდგეს და პროტესტი. ეხლა უკვე რა ხდება? ხდება შემდეგი. ეს ადამიანები იქ არ გამოვლენ და ეგეთ გეგმაა, რომ არ და არ უნდათ რომ დადგნენ. უნდა დაიწყონ როცა მოვა დღე X-ი, როცა იტყვიან იქიდან რომ მოვა დღე X-ი, არის ვინ გააკეთებს განცხადებას, რომელი სახელმწიფო დეპარტამენტი თუ რომელი ევროკომისიის წევრი რაღაც განცხადებას გააკეთებს. აი დენს ათქმევინებებს. იმას დროშაზე დაწერე და ამ დროში ეთხოს აი ამ ევრო იმის დააჭერნებ დროშას მეორე ხელში კოქტეილს. და ის ეს ვთქვი. ისე ლაზერს გამოიყვანე. უცხოელებო. და ევროპელებო და ამერიკელებო. ვინც ახლა ამას აკეთებინებ თქვენს აგენტს? თქვენს ნამუსზე იქნება ეს ყველაფერი რა. თქვენს სინდისზე და თქვენს სადა გაქვთ, მაგრამ მაინც რო იცოდეთ რა. თქვენ აი ამ ყველაფრით წვანე შუქი აუნთეთ ვითომ რევოლუციონერებს სინამდვილეში ტერორისტებს და ხალხის ცოცხლად დამწველებს. თქვენ აი ამ ხალხს აუნთ თქვენ ნამუსზე იქნება რა, მაგრამ ამის უფლებას სუსი იმუშავებს. შინაგან საქმეთა სამინისტრო იმუშავებს. მაგრამ პირველ რიგში ამას პასუხს გასცემს საზოგადოება. ამ ქალმა ქუჩაში არ უნდა იყოს. ჩვენი ბრალი ეგ მაგ სასახლეში არ უნდა იყოს. რაღაც დავამატეთ რა. აი ხო ესეთი ინსტიტუტებია და ვიძახია რომ ამერიკა ესეთი ძლიერია. არანაირი ძლიერი არ არის. ვერ ამოიცნეს ქართველი ადამიანის ფსიქოტიპი. ვერ მიხვთნე რომ ქართველისთვის არის ჯერ ღირსება. იმით რომ მე არ მაქვს ქართველობა. ღმერთი, ენა, სარწმუნოება და მამული. ეს მაგათთვის 200 წლიან ისტორიის ქვეყნა და იქ მაცხოვრებს რომლებიც წამოსულები არიან ირლანდიიდან, იტალიიდან და ასე და იყვნენ მართლა ბომჟები და ისე ვიმათ მიწის შეგრძნება რას ნიშნავს არა აქვთ. და ვერ გვისწავლეს რომ ქართველი არის სხვამცნება. რო შეიძლება შიოდეს, მაგრამ თავის ღირსების გამო ისას გამოღრნი სხვას. ეს უნდა იცოდეს იმ უცხოელებმა. ისიც რა შეესაბამება? მაგ ეგეთი ხო ძირითადად აი ამ ტიპებთან ურთიერთობენ. და აი ეს უნდა გაყიდულები და მაგის გონიათ რომ ყველა ეგეთი იმათის ხო სულეთი კიდევ ერთხელ ეს ადამიანები ხო არიან აბსოლუტურად აი მართლაც გოდრიშვილები ხო? ადამიანებშვილები კიდე გოდრიშვილები არის. კაპიტალიზმი ეგ არის. ფულით ყველაფერს მის ჩემი ნათქვამი არ არის. ერთი ამერიკულ ფილმშია ფრაზა, როდესაც ვიღაცა ამბობს, რომ ამერიკა ქვეყანა კი არა ბიზნესიაო. რა თქმა უნდა. ხო, აი ეგ არის ზუსტად. და ამათ გონიათ რომ ყველა ესეთი და ყველა ესეთი არ არის. ვერ შეეჩვიენ ვერაფრით იმას რომ ჩვენ ყველა ეგეთი არ ვართ. და ამას ვაჩვინებთ 27 ოქტომბერს. კი. თუ 26. არა, ეგ არჩევნები, არჩევნები არ უნდა ხალხო გაჩერდეს. ხო, არჩევნები რა უნდა და ამიტომ ეს ყველა და 3 წელს მოვიგდეთ ახლა რა, მაშინაც არჩევნებს წააგებდნენ. იმიტომაც მოხდა ის რევოლუცია, ჩამოვიდა ივან ჩაგვახუტა სააკაშვილი, აგერეს თქვენო, ხო გახსოვთ, ხო მოწმე ხართ, ხო? ბავშვები არიან, რომელმაც არ იციან ეს და ის მაგათი მშობლების ბრალია, იმიტომ რომ ოჯახში უნდა ასწავლოს. ეგეთი მშობლები ყავთ თვითონ. ხო, აი ზუსტად ეგ არის პრობლემა, რომ რუსეთუმე მე კი არა ვარ მუცალომაძე, რუსეთუმე არის მიხეილ სააკაშვილი, რომელიც სწავლობდა ეგ, რუსეთუმე არის მისი ბიძა, რომელიც კაგებეს დირექტორი იყო თუ ეს რაღაც აგენტი. და ეხა ამერიკაში ცხოვრობს და ამერიკაში ვერ უშვებენ ვერავის და რატომაც ალასარია ჩვენი ურაც ცხოვრობს ეს წარმომადგენელი რუსეთის აგენტი, ხო? ხო, და ამერიკა მარცის მაგი ერთი რა. ბავშვებს სპეციალურად არეუბნებიან ამას, რომ კომუნისტების დროს იყო აი თელი სია რაღაც ავტორების, რომელიც საკითხვა არ შეიძლებოდა. ნუ ამას პირდაპირ გივედავდნენ, ხო? შარშენ გვიბედა ამერიკის მაინც კითხულობდი ერთ ცალკე საკითხია ამერიკის ბანრაქვიან ელჩმა რო არც კი წაიკითხოთ ეგ კადონი შენ როგორც კი ამიგრძალავ რაღაცის საკითხოს მე ვიხედავ რა გასხვება შენსა და რუსს შორის მართლა ვერ ხვდები რა აბსოლუტურად არა ერთი წუთი ეს ყველაფერი გასაგები ეს ნაგავი უმ უ
Cuona gavi, slu emoție, vit, anu es khakhi, ro ara rusul canons, ogot ro midkha da, 1 punkti mitkhari, katso ekhvetsebi, ra ro 1 punkti mitkhari, ara gakhivashi ar shemo. Ara ri da ra. Es ar kho, ratkma unda katso. Es khakho gamjirvalioba. Me ubrovd ekha davshi shekitva ra, ai am khakhs minda mimart ara rusul canons. Ro ra tseria imistana, am ra unda etseros. Celita chetkhov chasabarebel deklaratsiashi iseti რო როგორც ეს NGO-ს მენჯო ტიპები ძახიან რომ ეს დაარსამარებს მათ არსებს. იმიტომ რომ ეს კეთრდება, მიდის არა, არა, ჩემი აზრით, ჩემი აზრით. ფული კეთრდება სახელმწიფო გადატრიალებისთვის შემოდის. ეგეც, ეგეც. ხო, ეგაც არა. ეს ფუტინასები, ამათი პატრონებიც ამითი არიან დაკავებული. ფული არ კეთდება. ფული კეთდება და ის შავი ფული მიდის იქ, არა. Ec, ec scoare, ucure, ucure, halco. Ara, ara, ara. Puli rote, te bodes, tatăl de. Babu a tăi revis, moșeneba. Camo că te remonti. Babu, ara, babu a tăi revis, moșeneba. Tamici da milion a hevari. Isa, cubismis, propaganda, sacartelos. Ho, da, asta ce mi-a. Ho, imis ceamo cu ana, racuia. John Malkovich și ceamo cu ana, da, menge. Ara, halco. Ig ragața, ari. Ig iseti guaremia, iseti corupția, ro. Ati atasi amas. Cutia ta zi, merge nici rus. Problema ta este cu at. Ga, te ta gata ca de ba, ide puli. Treningi, bolotovi, srolași. Treningi, buldozere, mitrogor, gata guarot, poliție, gata pile bas. Treningi, maze, rogor, na, Cam eu cu scobidam polițieri. Ai esa. Anu, შეიძლება უდა ეგ უკვე გაიპარა, მაგრამ რახან არა აქვს განცხადების ეს განცხადება ხაერზე იყო გათვლილი, მაგრამ რახან არა აქვს ამის დეკლარირების ვალდებულება, კანონის მიხედვით ვერც მოსთხო, რატომ მოითხოვა? ხო, თუ კანონიერი სახელმწიფო. შალვა და მთავარი ის იყო, რომ ეს კადრები რომ გავცელდა კანვასის, მე ინტერვიუ აიღეს USAID არ ფინანსებდა, იმ რა ქვია იმ წარმომადგენელთან და ჩვენო კულტურა და ვიკიო. ხო, კულტურა, კულტურა იყო ის. ნებელები გონივართ დედამო. ერთ რაღაცა ჩვენო ჩვენო კულტურა, ამიტომ ნანახი გვაქვს ის კანვასი. იმიტომ რომ გაზდით ამდენი ხანია ეს მე. ერთ რაღაცას გაზდით. არა, ამოვიდა ხელში უკვე. ერთ რაღაცას დავამატებ, პრაქტიკა. სამნიშნულოვანია. ეხლა ხალხს აშანტაჟებენ, რომ სტატუს მოგიხსნითო. აი, სტატუს, კანდიდატის სტატუს ეს. არა, რისი თქონდა? თურქეთი რომელიც 30 წელი არა ეს არის შანტაჟი ხო ადებილებმარებისთვის ეხა ერთი რაღაცა ლოგიკური 30 წელია თურქეთი არის კანდიდატის სტატუსი ხო არ უშვებენ ევროპაში ერდოღანი რომელსაც არც ერთი ევროპელი პრეზიდენტი და მთავარ პირი არ ელაპარაკება ხო ვიცით გას ეგ ვიცით არის რუსეთის მოკავშირე ისტორია. აი, სანქციები ერდოღანთან. არა, არა, რისი თქონდა? იმას თავის თავის მოკავშირე. არა, იმას არ მოუხსნეს სანქციები და ჩვენ გამჭირვალობის კანონის გამო სანქციები. არა, ეს არის ამბობი. ამის ვისაც ჯერა ის ხო? ხო და ხვაჯერებს ხო? ესე იგი დებილი ხარ, ხო? თუ ამას იჯერებ, რომ იძახი რომ მე შენ ეხა, იმიტომ რომ ამ კანონს შემოვიტან. მაშინ თურქეთსაც არ უნდა მისცენ არასდროს კანონს. რუსული კანონია, რომ იძახია, რუსეთში ყოფილა დემოკრატია. თუ მართლა ესე ითხოვენ გაწერას იმისი, ამ იმისი და ითხოვენ დეკლარაციის შაბარ, მათ ყოფილა რაცარჩია ამ რუსეთში. ეს უცხოელები, რომლებიც ამ თავრობას ხომ ხარს უჭერენ, არა ამ თავრობას. არა, როგორ არ უჭერენ ეხა? შეხო, მაშინ რატო ჩამოდიან? მაშინ უნდა თქვა რომ არა, რაცარჩია. Ha? Არ არის ეს, ცათესე არ არის. ზეწოლა, ხო, მაგრამ ევროპაში ხო მარტო ფონ კრამონები არ არის. ეხა შენ რო თქვი რუსეთ კაი ირონიით თქვი ეხა იმედი საერთოდ სხვა კანონია. არანუ იდიოტები არა. არა, ისე ვიზახე რუსული კანონი იძახე. არა, იდიოტები არა, რუსეთში აბსოლუტურად. ხო გამოვიდა კაცო, ის კაცი და ხო თქვა რომ ერთი წინადადება რუსული. რა არის ვაკო და რუსეთში არის დრაკონული, კაცო იქ იჭერენ პირდაპირ. იჭერენ პირდაპირ. არა, ისე ინგლისი რა ქვია, ფრანგული არის. და კერძო პირებზე არის, ბაბარები და ასე.
რუსულიც საკმაოდ დრაგონული რამბული რამბული ანტიტერორისტულ კანონთან არის გათანაბრები არა არა დაუჯინიათ ფრანგებმაო პუკი ვიტყვი რა თქო ფრანგებმაო ესო ჩინელების წინააღმდეგ მიიღეთ ჯეთი საწერია ჩინელია აწერია მეორე მე რაღაცა სხვა ამბავი მახსენდება და ხო იცით თეატრდება და რაღაცებს ერთმანეთს ხანერაც ჩინეთი რამდენი ხანია არ არსებობს და რა ქვიან ფრანგებს არ გახსენებთ სამაგიეროდ ამ რამდენიმე თვის წინ ძალიან გაბრაზებული მაკრონი ჩამოვიდა ამერიკიდან და თქვა რომ ჩვენო ამერიკელებს ვასალები ხო არ გონივართო და ამის შემდეგ ხომ არ დაიწყეს ამ კანონზე მუშაობა მაინტერესებს შეიძლება ხო და მაგას ვამბობ ამიტომ ჩინეთს ძალიან ებოთა ჩინელები არავის არაფერს არ ჩხრიან ცხვირში არიან თავის თუ გინდა ემოგებრო თუ არ გინდა კარგად ზანდებოდა ყველაფერი აქვს და გემრიელად ეს თუ შეიძლება ეს სკრინი გაუშვით რა სკრინი სკრინი არა რუსულ კანონს რა მოძრაობის თეატრი რა ეს ის არის პანტომიმა მე მგონი არა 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 ბაკურაძის ბაკურაძის ვაკის პარკში რო არის ბაკურაძის ხო არა ვაკის პარკში მუშტაიჩი მუშტაიჩი თუ სადღაც ხო არის ხო მაგარია რა კარგია რომ მაგათ წარმოდგენებზე არ დავდივარ არის ხო არა თეატრი არ მიყვარს არა მე მაგათ წარმოდგენ ეგენი რობიკოს ტურუეს გამაზე არ დავდივარ და მე იქ დავდივარ ხო რუსე თუმია რა ხო მაგათ მაია რომ დოიაშო კარგი ეხა ძალიან გავცხადით და სწორიც არის მეგობრო რაღაცა უნდა ვქნა და ეხა ეს ხელგულზე გადავიარეთ და საგეგმია რაღაცა საკუთარი ძალა არის საჩვენებელი კიდე ერთხელ ვამბობ რა ეს რაც გააკეთა ამ ქალმა ამ არა არა ქალმა ეს არის წვანიშუქის ანთება ყველა ცოცხლად დაზვას კიდე ერთხელ ვამბობ რა აა ყველანაირ ზღვარს გადადის ეს არის პოლიტიკური განცხადება ეს არის ეს არის წახალისება წაქეზება ხო ეს არის წაქეზება რომ აი ხა რო იქნება აქციები მართალ თავარ სარდალი გონია თავი. არაფერი კი არა პოლიცია მონა ამას წაუჭეჭყოს თავები. ავა გაბედონ ერთი მოლოტოვის რო. ხო, გასაგები. არა, ნუ ხო, ნუ ეს გასაგები. ეგ გამოწვევა მიღებული ახლა ჩვენ თავიანები ხო არა ვარ. გასაგებია, გავიგეთ. ყველაფერი ნათელია დღესავით. აი დღეს რო გაიასნა ყველაფერი. ისედაც ვიცოდი, მაგრამ გაიასნებული ხო ჯობია რა. კი, რა თქმა უნდა. ამიტომ მიღებულია ეს გამოწვევა. კი, გამოწვევა მიიღო სახელმწიფომ, სუსმა თუ შინაგან საქმეთა სამინისტრომ და დარწმუნებული ვარ, თავის მოვალეობას გაართმევენ თავს, მაგრამ გამოწვევა პირველ რიგში მივიღეთ ჩვენ. ქართულმა საზოგადოებამ, არა. ამიტომ ჩვენ მშვიდობიანად, რა თქმა უნდა, არა ასე როგორც ესენი აკეთებენ, უნდა გამოხატოთ პირველ რიგში ამ ქალის წინამდე პროტესტი და უნდა გამოხატოთ ამ არარუსულ კანონს ამ რაღაც ეგრეთ წოდებული საზოგადოების წინააღმდეგ. უნდა დავანახოთ, რომ ჩვენ ბევრნი ვართ, რომ ისინი ცოტანი არიან, რომ რაღაცა შეგვაჩვიეს ენა რა ხალხო რა. რაღაცა ენა შეგვაჩვიეს თბილისელებს, ქუთაისელებს, ბათუმელებს, თელაველებს, ზუგდიდელებს შეგვაჩვიეს საქართველოს მოქალაქეებს. აი ქალაქ, არა ქალაქებს და სოფლებს ვიძახი. თქვენ ხო გაქვთ ყველა თბილისს აქვს თავისი სპეციფიკა, ზუგდიდს აქვს თავისი იქ გურიას ყველა საკ ბათუმს თავი აი ვინც იქ საღიას ოცნების მომხრეობაზე აღარ არის ხალხო არა ხო აქ არ არის არც რუსული თუ არა რუსულია კანონი მაგაზეც აღარ არის ლაპარაკი ხალხო აქ არის ლაპარაკი წვანიშუქის ანთებაზე ანტისახალხო დესტაბილიზაცია კიდე რაღაცა არის ხალხო რას რა დაუტკიცდა ამას ამ ვიღაცა ლაზარია თუ რა დაუტკიცდა ხალხო რომ უნდოდა პოლიციელის დაწვა და ადამიანის დაწვა აღიარებიან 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 ადამიანის დაწვა დაუტკიცდა და თქვენ წარმოგიდგენია 9 წლიანი მუხლით 9 წლიანი სასჯელით და ადამიანის დაწვის ცნობაში არამც თუ ბრავდებული არამედ უკვე მისჯილი სასჯელ მისჯილი ადამიანი აიღო და ერთი დღე არ ამყოფა ამ განაჩენით ძინაზე გააკეთა რა ეს გააკეთა ძინაზე არა არა ეს არის დავალება დავალება და მიტინგი ეგეთ ხალხი უგეშინია თუ თქვენ დაგიჭერენ ეგრევე შეგი არც არ უნდა გააკეთოს ვეღარ შეიძლება აიგ უნდა იცოდეს რომ ვეღარ შეიძლება აი დღესვე გააკეთა ხალხის ჩინ ვეღარ მოასრებს ვეღარ მოასრებს არ მივცემ თქვენ ისე ხო დღესვე კაცო როგორც კი რა ეხლა ვიფიქრე რა ეხლა დავალება მიიღო დიდი ხნით ადრე მეგონი და როგორც კი დაიჭირეს ეგრევე დავალება მიიღო. ძალიან ალეწილი სახით კი იჯდა, ვერ ვატყობდი ფიქრებს. არა, კი იყო განცხადებული. არა, არეული იყო, იყო. არ იყო არეული. არეული იყო, კი, კი. სუარეულია, კაცო. არა, ეხავს ხვანაერად არეული.
Кай, დიდი მადლობა, გალბატონებო ჩვენ. ძალიან кай კაცი, გიორგი სიხარულიძე ყავს, სტუმრად ცოტახანში. ორი წუთი ვიტყვი რა საზოგადოება. გოგა ხაინდრავა მოვა მე. ბოდიში მინდა მოუხადო საზოგადოებას გაცხარებისთვის, მაგრამ ეხლა გავიგეთ ეთერში და უკაცრავად რა რაღაცა. არა, არა, ემოცია, ბუნებრივი ემოციაზე რატო უნდა? ხოი რაღაცა ბევრი წუთი სიტყვა. ძალიან, მაგრამ ის არ არის. ძალიან გაუბრაზდი და მას ეკუთვნის ყველაფერი და კიდე მეტი ეხა ეთერში. შენ იცი ვინა ხარ? ხალხს უთხრა თუ შენ გვერდში რო ედექი? როდის გაიცანი ეკალ? ბევრი წელია. ნუ რამდენი? ნუ რა ვიცი. მინისტრი რო იყო მანამდე კიდე. ხო, ხო გვერდში ედექი. ხო ე დაქალებული. კი, მეგობრო. და არა, არა, დაქალობა, მეგობრობა. კი, ძალიან ახლოს. სახში მისვლა მოსვლა. კი, კი, კი. ყველაფერი. ამ როცა აი ხა დაიწყო ეს ამბავი. გვერდში ყველაფერში ხო ედექი? კი. დადიოდი მასთან ერთად. 4 თვე, კი, 24 საათი. ყველა ვაფშე ყოველ დღე დღე არ ჩამეგდია. ხდები? შენ გაგუფლებ ეგრე რო უთხრა. შენ გაგ ამის უფლება. გაიგე? აი ესეა. დიდი მადლობა ეხა ცოტა ხანში რეკლამის მერე გიორგი სიხარულიძე. რამდენიანია გიორგი სიხარულიძე? გამარჯობა. თან საინტერესო დროში ვცხოვრობთ რა. სულ ცოტა ხნის წინ საქართველოს ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა მწვანე შუქი აუნთო ტერორისტებს. და თქვა რომ საქართველოს სახელით კანონიერ ძალას შესული განაჩენის დამტკიცებული ტერორისტი არ მიიღებს ამ კანონით გათვალისწინებულ სამართლიან სასჯელს. რითაც წააქეზა ადამიანები სხვების საქართველოს მოქალაქეების ცოცხლად დაწვისკენ. აი, მე არც მეტი, არც ანაკლები. მე ესეთი რამ საქართველოს ისტორიაში არ მახსოვს. ჩვენი გაცემის წამარი ბატონი გიორგი სიხარულიძე რეჟისორია. რავი, დავიწყოთ ლაპარაკი. აი, კომენტარი შეიძლება. კომენტარი არა, რაკო, აი, რა ვთქვა. გასაგებია ხო ნათელია ყველაფერი. კი ბატონო, მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. უპირველესი საზრუნავი ახლა რაც თითეული ჩვენთაგანისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის მომავალი და რაზე დგას ეს მომავალი ახალგაზრდებზე. აი ამ ბოლო პერიოდში ჩვენ რას უყურებთ, რომ საოცარი რამე ხდება ახალგაზრდებს კითხვის დასმის უფლების საშუალება აქვს წართმეული. აი რაზე ვლაპარაკობთ, ხო? რომ მან დასვას კითხვა ამის საშუალებას არ იძლევა არავინ. არა და ჩვენ ახლა რაც არ უნდა ბევრი ვისაუბროთ, რაც არ უნდა ბევრი პოლემიკა გავმართოთ იმ ადამიანებთან, რომელმა ადამიანებმაც წინასწარ იციან, რასაკეთებენ, რისთვის აკეთებენ და გამიზნულად ურევენ მომავალთაობას, ტვინს, ამ ხალხთან დროის კარგვას და პოლემიკაში შეცვლას, მე მგონი ჯობია, რომ იმ ახალგაზრდებს, რომელზედაც დგას ჩვენი მომავალი, დავცხდეთ და აუხსნათ, დაველაპარაკოთ, იმიტომ რომ საკმაოდ გონიერი ხალხია. ესე იყო ოდითგანვე ჩვენს ქვეყანაში და როდესაც ამ ადამიანებს აუხსნით, მე მივცემ საშუალებას, რომ თავისუფალი არჩევანი გააკეთოს, მორალური და ზნეობრივი არჩევანი. არაფერი არ მიუთითოთ, უბრალოდ სიმართლე უთხრათ. რუსულ კანონთან მიმართებაში, აი ამ კანონებთან მიმართებაში რაც ხდება ჩვენთან, ხო ესე ამბობენ. ჩვენ გავაგებინოთ რა არის? რა არის სიმართლე? სიმართლე არის ის, რომ როდესაც შენ არ გაძლევენ კითხვის დასმის უფლებას, ხო ორი მხარეა. აკეთა მხარე არის და აკეთა მხარე დაპირისპირებული, რომელიც ამბობს, რომ არა რუსულ კანონს, ორივე მხარე ამას ამბობს. მაგრამ ერთ მხარეს, როდესაც ეკითხები, რატო არის ეს კანონი რუსული, კითხვის დასმის უფლებაც აღარ აქვს. ამის საშუალებას არ გაძლევს, იმიტომ რომ იარლიყი აქვს, ეგრევე. შესაბამისად, ახალგაზრდა, რომელიც ამას უსმენს და რომელიც ამას უყურებს, შენგან რა სითხოს, თაობისგან რა სითხოს, რომ გააგებინო, ელემენტარულად გააგებინო, სად არის სიმართლე და მერე უკვე ის თვითონ მიიღებს გადაწყვეტას. თუმცა ის ფაქტი, რომ კითხვის დასმის უფლებას არ გაძლევს, არ ჩანს სად არის, არ არის ნიშანი იმისა, რომ ვინ არის მართალი. უკვე ეს ფაქტი გაძლევს ამის ნიშანს. უკვე ეს ფაქტი გაძლევს ამის ნიშანს და ну, მთელი ჩვენი ცხოვრება რა არის? მთელი ჩვენი ცხოვრება არის არჩევანი. მთელი ჩვენი ცხოვრება არის მორალური და ზნეობრივი. ყოველ დღე ვაკეთებ დიდ თუ პატარა. როგორც მერტვა უצვის რომელია დიდი და რომელია პატარა. კი ბატონო, კი ბატონო. და აი დღევანდელი დღეც ამის ნათელი მაგალითია, ხა ჩვენ ხელოვანები ცოტა მხატრულად, ლამაზად, ფერულად უყურებთ ხოლმე ცხოვრებას და კანონთან მიმართებაში ზოგჯერ ლოიალურები ვართ, მაგრამ და არავის არ შეამოვნებს ეხლა, რომ ახალგაზრდა კაცი თქვა ციხეში წავიდეს, ხო? მაგრამ კანონი, კაცო, კანონთან მიმართებაში დააკანონო ესეთი
Kmedeba. Kmedeba da gza gauxna taubas ro es შესაძლებელი. Mosula. Ai biciurat, rău, cu atât este Mosula. E sari aruici, e sari danașa ulici, e ai sit cu anpopnis rare. Amas gada uitanče. E geni cartolez, matla, calbatoni, am văzut, ima, aric nomen cartolez. E sari, cam om aprizlebeli muhti. Vin sa cam de ese uhureb, dar aha, aha, hihihi, rusuli canon. Eha, cu adam mihtaro, provocația am zad deba. E sa, da, telia. E sari provocații momzade. Amas ce da, uite, uite, momzade. Ide ca om. Scoasa cmia, sahem tipo tavisi, competenturi organului, uite, gori, mă cum de asta. Mă dar tu nu mi-l uita, alt sari ce mi s-a cmia, ce magram, imo cum de asta, dai caos. Samo cala cu tesrix, da, canons, magram. Pirul rixi are ce ni poziția, hmamagla, satkme. E sari, ha, ho, vița, a cam de a, a care are cartul, eu zic, mom, hrehar, tuara. Rusul canon satski, ucoe, ragața am zebate, s-a zrida e carga. E sari, diversia, s-a catul sahelit, ca că te buli, prezidentul sahelit, e greța de bulis, rodesat și s-a îmbobsnum. Nebismier în proteste, e greța de buze, camodit, isrolet, molotovis, cocktaili, tațui, tada mia nebi, da, canonit cu el, așa că e acens, udanașa ulota, castas, megeti rame, haute, tacti nebici, acu, kit haus, vina haus, filmebi, megeti rame, ai, udanașa ulota, anu, ic, rogura, ciro, proces sa calbemen, halho. Anu, rodesat, unda, tragața, ადამიანის კაპრავება, რომ დაავალეს მოკლა ვიღაცის, მოკლა და მერე შემთხვევით დაიჭირეს, იქ თვითონ პროცესს აყალბებენ. თვალთ მოგცოვენ. აქ უბრალოდ ერთი ადამიანი გამოვიდა, გააუქმა ეს სასჯელი და გამოუშვა ტერორისტი რა. მე ესეთი რამე ნანახი არ მაქვს. გააქვს სადმე ნანახი? სამწუხაროდ, სამწუხაროდ გაუგონარი რამე ხდება. გაუგონარი. Ho, rabkna, deha, ragavaket, ai da, șindet, ca să gebia, ragavaket. Miro de ce s-ar întâmpla vreo proteste, am caris și ne-am. Rogurț, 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 martrați agentiș, rogurț, are un lobby, inițiator, și dacă am probleme, și ne-am. Grasit, uite, am asta. Auțile blat, e sari, auțile blat, protestis, e sporma unda, ăla mertat, mi vihot. Da, ui picrot cargat, dar rați ce tu ești cu ala zemnișne loane. Mea e teatralului universității din Moldivar, ehlat, da, ahal gazdeptan mac, zalian, șiri, contacti, holtiuri, contacti, zalian, zusta, zalian, cargat, unda, gava gebinut, ahal gazdept, vesa obrut, ahal gazdepta, matan, unda, condes, șiri, urtier, tobaru, arga ihlicios, tauba. Ar gaihlicios da ar dap irispirtnen ertmanetshi ahalgazdebi, imitom ro es ert-erti shemadgeneli natsilia mati programis. Midi daamtrie shegitsqalebs. Ai kha kho kho gasagebia, amas ar unda aranairi filosofia, es ari gegma. Ki batono, es ari. Es ari gegma. Mizan mimartuli, mizan. Gegma, ro ekhla am modit gamodit kutchash da. Protesti gamokhatet ara. Rats gindat is gaaketet. Davai mid. Gepatiebat. Gepatiebat, Mosula, khsnilia, indulgencia. Es ari, khakho ai klassikuri indulgencia. Cher ar chadeni danashauze. Vtebit. Anu, rodis gaiqna Romis katolikuri eklesia. Es titon katolikebi amas ambobden. Indulgenciebis gatsema chadenil chodvaze, kho daiqes ro ai puli gadaikhade da gepatiebat. Mere daiqes rotsa shebuaqlat. Samomavlo chadenili chodvis tsinastari miteve, mis puli sageba. Vtebit es ra gaaketa ama. Zustat is gza. Borgias gza ari ra. Ki batono. Cheulebrivi. Ra vici, tken minda ro ragas kide ai es albat mona davjde chveni eteri ikneba sva eterebi eters garet es unda davgegmot kaga tskhel tskhelgulze argis mokmeda es tskhes emotsiuri ambavia chven var zalyan bevni ar ari ese zalyan zalyan bevni var zalyan bevni var zalyan bevri adamiani zustat imazrzea ro აუცილებელია გონიერად დაიგეგმოს ყველაფერი ახალგაზრდებთან ერთად. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს მე ეს ყველაზე მეტად მაწუხებს რა, რომ ახალგაზრდებთან უფრო მეტი კონტაქტი და მათთან ერთად სასიკეთოთ ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის ბევრი კარგი რამის
zusti da gecma da amis mere practiculat ganxotsie. Kho, itit ai arvis nakhet tu ara Grigolias tan tkuane es. Tkuen reisori khar, dai nakhet tu ara reaktsiebi, ai. Dai nakhet tu ara es cirki es ubrol, es bufonadas ver vakadzeb cirki zan kheluneba. Ke bato. Es ari ra vitsi ai reisori kats khata dai nakhet es qolapei rogorts qovlad unicho da amazzeni zarmodgena. Ხდებით ვის გაუსწორა, ვის გაუპრავა. ხდებით სად მივდივართ ხალხო? Ანუ რა ხდება, რა სპექტაკლი დადგეს? Უნიჭო. აი, ხომოდი ხარ თეატრალური. ხო, აი, ნოლი. Რა არიწოდა, როცა დაიჭედეთ, მაშინ იწოდა. Რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. Და წინასწარ დაგეგმილიყო ეს ყველაფერი იმის გარანტიი და იმის პირობით, რომ ეპატიებოდა და არ ეპატიებდა. Ai, modit, gauat tu ara, mașina se mită. Ara, vita, șem. Ai, ara, gauat, rusul canoze, da, gauciul ala, rusul canoze, ara, gauat tu ara, da, mi-a nebis tot slat dat. Da, are ulubada, cu ecmes gada trial. Ara, na, irat, a vizgasul, iar, vidimes gauide, șele, vara, ca ce tap, zai, ara, mi-a zgauide, smagram, aru izzaluc, horcil, sa, gange, bisa, garda, ulena, ara, vis ar gaua. Amoraluri. E sarari, otmos, da, tia, inclebi, halho. E sarari, hahi, hahi. Ეს არ არის კიდე თქვა პოლიტიკური პარტიის თუნდაც კარდული ოსების ხარდამჭერების საქმე. ეს არის ყველა ადამიანის საქმე, რომელსაც არ უნდა რომ აქ გიზგიზებდეს ცეცხლი, სადაც მოქალაქეები იწვიან. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონ გიორგი რომ მოგზადე ხარ. ისაუბრეთ ჩვენ გოგა ხაინდრავას ველოდებით სულ მცირე ხანში და პაუზის მერე ესეც მოხდება. დროებით არ გადართოთ, არ გადართოთ არაფრის დიდებით. დიდი მადლობა. Გოგა ხაინდრავა არის ჩვენ სტუმარი. გოგა, მე მგონია რომ კარგი მოხდა. აი ესე იგი. რა თქმა უნდა, მეც დარწმუნდა, მე ვიტყვი, ყველამ ვიცოდით რომ ეს ესე მოხდება. ეს ქალბატონი, კალობრაციანისტი ასრულებს დავალებებს. მაგას თავის ნება აღარ აქვს დიდი ხანი. ახლა უყურებდი გორი როენა მამიდაიჩ და ტევე პირველზე რა და საუბრობდნენ ერთმანეთში. Ნუ აი ახლა მამიდას ნუ მიაყენებ შეურაცხყოფას რა. ხო, რა შეიძლება კი. ხალხს აბედნიერებს და ის გადაჭრილია და ხალხს აბედნიერებს. მაგარი ქალი იყო კი ის. სამწუხარო და არ ვიცნობდი პირადად ისე. ხო, მაგრამ ხო ხდები რა. ნუ აი ახლა ნუ ისი როგორი რამე, ეს ხო გასაგებია რა. ჩვენ ხო ყველაფერი ვიცით. კრახი ემართება მაგათ პატრონებს. ახლა შენ წარმოიდგინე ол шорц გერმანიის კანცლერის იბაში რა ქვია ადმინისტრაციაში რომ იქნება აი კატასტროფა კაცი რა იმისი თარჯიმანი რომელიც იტყუება თარჯიმანში ეხა იმისიქით რაღა უნდა იყოს ხო ეხა გამოვიდა ეს კაცი უყურებდით გერმანიის კანცლერი ბიჭო ბისმარკი იყო და ვინ ყავდა წარმოიდგინე გერმანელების ერი წარმოი რა ერია და მაგისი ის კანცლერი გამოდის და რას ბოდიალობს თვითონ არიცის ეხა ჩვენი პრეზიდენტი უბრალოდ ჩავრთავ რა. კი ბატონო. გაუშვით. ისტორიებს ვისმენ. ეს ყველაფერს ვამბობ, იმიტომ რომ დიდი ხანი არაფერს არ ვამბობდი, იმიტომ ვთვლიდი რომ არ ვარ გაეხლა, როცა ასეთი ქიშფობა არსებობს და თუნდაც შენგან ამის ამაზე საუბარი არ არის სწორი, ნორმალურ ქვეყანაში, ნორმალურ სახელმწიფოში არ არის სწორი. მაგრამ აღარა ვართ არც ნორმალურ სახელმწიფოში, არც ნორმალურ ქვეყანაში. Да варц იმ პერიოდში როცა უკვე მთელი სიმართლე სათქმელი არის, ხრჩება რა 6 თვე არც კი. კარგით, მადლობთ. იცი რა შეასახმე შემოკარგო. ეს ქვეყანა არც ამისთვის, არც იმის მეორე ბებიასთვის, ორი ბებია როზესიკა, არც ისთვის არ არის სამშობლო. ეს არის ასპარეზი. ისე როგორც სააკაშვილისთვის არის ასპარეზი, ბოკერიასთვის არის ასპარეზი. ეს არ არის მათი სამშობლო. სამადაშვილისთვის არ არის ეს სამშობლო. მაგათი სამშობლო იქ არის. იქ არიან, შორცმა თქვა, მოლცმა თქვა, გოლცმა თქვა, იმან თქვა, იმან თქვა. სუმაზეზე აქვს დაწყობილი. ხო აი უკანასკნელი აი ეს რაც ეს საკითხი დადგა, სულ გესმის რომ იმან თქვა, შენ რა თქვი, ახ რა თქვი, ქართველ ხალხს რა ინტერესებს, ქართველმა ხალხმა რა. არა, იმან თქვა. ეში იგი რახან იმან თქვა, ეგ არის, ხო? ეს არის კლასიკური კოლაბრაციონისტი სალომე ზურაბიშვი. აი კლასიკური კოლაბრაციონისტების წერეში არის გაზრდილი. მთელი მენშევიკული მთავრობა თანამშრომლობდა ვიშის მთავრობასთან, საფრანგეთში გერმანელ ნაცისტებთან. გერმანელ ნაცისტებთან იმ წერეშია გაზრდილი. და ისიც კოლაბრაციონისტია, ისიც დღევანდელ ნაცისტებთან
დღევანდელ იმ ნაცისტებს აღარა აქვთ ბანაკები რომ ხალხი დაწვან, აღარა აქვთ იმის შესაძლებლობა. თორე არსით ნაცისტები არიან, იმიტომ რომ ადამიანი ტყვილზე რო არის აგებული, ყველაფერი რო ტყვილზე აქვს აგებული, ხო? Ჩვენ ხო კარგად ვიცით, აგერ გადმოთარგმნილია ის კანონი, რომელიც ევროკავშირში არის შესული და რომელსაც ფრანგული კანონი ნახე, ფრანგული, ხო? ხო, არა, იცი რა ზიალაბა და უყურებ ამათ, ხო, ამ ჰეგემონებს, გაიგე, გამოდის ეს მილერი, ეს სამარცხვინო კათვალებს ზემოთ ვერ წევს. იგზის მეორე ის კიდე კაი ეს რუსული კანონი მიიღეს ფარა ამერიკელებმა, ხო, ეს პუტინის კანონი, ხო? ეს პუტინის კანონი ცხოვრობს. ხო, პუტინის კანონი ცხოვრობს ამერიკა საერთოდ, ხო? მიიღეს. იმ ფარადან ვიცით ვინ არის ვითომ აზერბაიჯანელი კორესპონდენტი არის საქართველოს ზე რო აძლევს. კი თურმე იქიდან ფულს იღებს. ხო? ეს 30000 ლობისტური კომპანია რო იქნება ვაშინგტონში. 30000 წარმოიდგინე, ყველაფერი იყიდება. ეხა დაიჭირეს კიდე ვიღაცა იმ ევროპარლამენტის წევრი, რაღაცა რუსებზე მუშაობდა, ეს იმაზე იყიდება, ყველაფერი იყიდება. მაგაშია საქმე. ჩვენ საზოგადოებამ და ჩვენ ვარდისფერი სათვალეები მოიხსენ, რომ იქ ამერიკა რაღაცა და იქ ევროკავშირი, ეს ევროკავშირი არის წუპე დღეს, რომელიც დაიშლება. მაგის პირობას გაძლევთ, ქალბატონო კოლაბორაციონისტებო, დაიშლება შიგნიდანაც გარედანაც, იმიტომ რომ შოლცი ურეკავს იმაზე არიან, რა ქვია, კნოპკა. კარჯიმანი, ხალხო, კარჯიმანი. არა, კნოპკა, ეხა რას გეტი? რაც, ეხა ხო წარმოი ამას როგორ ვიფიქრე, როგორ წარმოვიდგენდი მე რომ ჩვენ რო ვიზდებოდით, ეხა შენ ჩემზე პატარა ხარ კიდე. ჩემთვის ეს დასავლეთი ამერიკა, ევროპა, რამე იმედი იყო. რა არის ჯანსაღი ძალები, გოგო? არა, არა, ქვეყნები და საზოგადოებები, მაგრამ ეს ჩინოვნიკები გააღწნილ საბჭოთა ამერიკის საბჭოთა შეერთებული შტატებია დღეს დემოკრატების ხელში. ბაიდენის მთავრობა რას აღდგომა დღე გამოაცხადეს გარყვნილების დღეს. ეხა იმის იქით რაღა უნდა იყოს იმ ქვეყანაში, სადაც დღემდე და მე ვიცი, ტრადიცია არის საჭმეზე რო ჯდებიან ერთმანეთს ხელს კიდემენ და როცა სიძახია. ქვეყანა. აი გეშენ, იქ აღდგომა რო გამოაცხადო გარყვნილების დღეს, ხო, სად უნდა იყოს, წარმოიდგინე, ხო? ეხა ისრაელთან მიმართებაში რასაკეთებს ბაიდენი და არტა ნეტან, იმა თავისი გაჭირება არ ეყო პატრა დღეშიც არიან, წარმოიდგინე, რა დღეშიც არიან. ეს ხო იზოლებულია, რასაც აკეთებენ ებრაელები, რაკნან 60 მილიონი გარშემო არის, გარშემორტმული და იზახის რომ ეს სახელმწიფო არ უნდა იყოს და ებრაელები არ უნდა არსებობდნენ. ხესბოლა, ხამასი, ბამასი, აისისი, მაისი, რაკნან ერთი პატარა ქვეყანა, ერთი აი ამხელა კონძულზე ცხოვრობენ, რაკნან ეს გამოდის ეს სოფლიოს ჰეგემონი რა, იმა თავისი გაჭირება არ ეყოფათ? წარმოიდგინე კამერონი და კამერონმა დაარტყა ბრიტანეთის საგარეო. ჩვენ ქვეყანას დაუბრუნდეთ, მოდი ბოლონიას და განვითარებ. ჩვენ ქვეყანაში სათვალები მოიხსენით ვარდისფერი და ყველაფერს კარგად ხედავთ. კონკრეტულად მაინტერესებს ეს რო შეიწყალა. მე წვანიშუქი რო აუნთო მოლოტოვის მსროლელებს. ვერაფერს რო არა, ეგ გავიგე. არა, ეგ მაგას გონია რო აუნთო. მაგას გონია რო აუნთო, იმიტომ რომ ეხლა რამდე შეიწყალებს? შეწყალების იმა თუ არის? არა, არა, კაცო, რა შეუნება, იცი? მიდი კაროჩე, მიდი ესროლე. და მე შეგიწყალებ. კაცო, ეს იცი როგორი რამეა? ამ სროლასაც ერთი ადგილი უნდა რა. ეგრე მარტივია. ისროლა იმან არა. არა, ნუ მე რა ისროლა იმან, ისროლა ის ერთი დღე იყო და დამთავრდა, დამეჯერე. აღარავენ მოლოტევის ხელში ამ იმის ხელში ამღები არ არის. აიღებს და კაი პასუხსაც მიიღებს. მე ერთხელ თქვი უკვე და ქუჩაში ნუ გამოგვიყვანენ რა. ქუჩაში ნუ გამოგვიყვანენ. გავა მოლოტოვებთ მაგათ რა, როიცოდ. ხო იციან რომ ეგრეა. ყველამ იცის. ეგ იცის კიკუმ, მიკუმ, შიკუმ, ყველამ იციან. გავწიო ვერძე, უბრალოდ ყველა ჩვენთანგანისთვის, ყველა. იცავს? ხო. ესე იგი 80% ამ მოსახლეობის ფიქრობს, საქართველოს მოსახლეობის ფიქრობს მომავალზე, ფიქრობს შიდობაზე, ფიქრობს აღშენებულობაზე. ხო, ფიქრობს იმაზე, რომ ეს ქვეყანას დაემსგავსა, ამ ქვეყანამ თავისთავად იპოვა, თავისი ღირსება აღიდგინა, თავისი წარსული გაიხსენა, გულით ღმერთი ატარა და მივიდა იმ მდგომარეობამდე, როდესაც მთელი მსოფლიო ვალდებული გახდა იმისთვის, რომ მოგისმინოს. და ერთადერთი რასაც გიპირისპირებენ არის სიცრუე, პათოლოგიური სიცრუე. ამ გუშინ იმ ჰერჩინსკის მივწერე რა, ბაბუაჩემ, ბებიაჩემ იყო პოლონელი. პოლონური წარმოშობის პატოცკების გვარიდან მოდიოდა რა. და ბავშვობაში ისე გვზდიდა რომ თავარს გვეუბნებოდა რომ არის ღირსება.
polonelebistvis saertot ghirseba ai es Varshavis idieria kho Raslaparakov bebzolieri da es rato iqo represirebul rogor aghmochnen chinetchi ro polonetchi ro iqo ajanqeba polonuri polskaya vastrania tsnobili amis shedegad bebiachemis mama izulebuli iqo ro gamokseul vilnoshi tskhovrobden gamokseul iqo da chinetchi tskhovrobden kaige იქ მოიყვანა ბაბუაჩემმა ცოლი. აბა რა იყო ეს შეჭრა? და ეხა წარმოიდგინე ღირსება, სულ მაგას მეუბნებოდა. ეხა რა მინდა? ეს კაცი გამოვიდა, ეს კაცი გამოვიდა და ევროპულ ღირებულებებს ეწინააღმდეგება ეს კანონიო იტყუება, იცოდა ვკითხე რომ მეთქი შენი წინ, კაი ჩვენი არ ჩვენია ქართველების. არა და მე მინდა გითხრა რომ ერთადერთი ერი რომელსაც უფლება ჰქონდა პოლონურ ჯარში ოფიცრები ყოფილიყვნენ იყო ქართველები. კი. და ძალიან ბევრი აი პოლონური ეკლესიები რო იყო, აი ეს კასტიოლები რო იყო, ეს კათოლიკური პოლონელების ეკლესიები იყო აი იმაზე რა ქვია ყოფილი კანელინის ქუჩაზე. კირიჩიზე. ხო, აი ხა, ხო? პოლონელები, პოლონელები გადმოსახლებული აი ხო, კირიჩი. ხო, აი იმ აჯანყებების და მერია კავკასიაში რუსები ხო საერთოდ მაგარი ხალხი იყო. კავკასიაში ასახლებდნენ ეს ისმათ იტულებოდა რომ გადასახლებებს საქართველოში აგზავნინდნენ. ნუ არ მო ხო მაგას ხო და იქიდან მოდიოდა და შეუთვალე და მიუწევე მეთქი არ აქვს ხვენ შენი წინაპრების მაინც არ ხვენია გამოდიხარ და უნამუსოდ იტყუები თელის ქართველი ხალხის წინ ყველა მხო იცის რომ იტყუები შენც იცი რომ იტყუები თან ევროკავშირის ელჩი ხარ ხო შორცი ხარ თუ ისა რა მნიშვნელობა აქვს ვინახარ ტყვილი ტყვილია ვინც არ უნდა თქვას გინდა ამერიკის პრეზიდენტი იზახდეს ამას და გინდა ვინც გინდა და ეს ხო სუსიცრუეზე აგებული. თელია ეს კამპანია, რომელსაც ჩვენ უყურებთ. ეხლა შენ წარმოიდგინე, სადამდეა დაცემული ეს მსოფლიო ეგეთ წოდებული დემოკრატიის ეს ელიტა, დემოკრატიული ელიტა, ჩინოვნიკური ელიტა, რომ ლომჯარია რეკავს. აბა მოვისმენთ, სულ ეუბნება რომ თქვენი მწვავე განცხადებები თუ არ იქნება ხალხს ვერ გამო. ესე იგი რა ლომჯარიას დაძახილზე რომ შულცი ლაპარაკებს, ხო? და კი ხედავთ გერმანია რა დღეშია მაგათ პირობებში. მე მინდა გითხრა, კაი, მე თავი ჩვენ ნუ მოგვისმენენ. შევიდნენ საიტებზე და მოუსმინენ ბუნდესტაგის დეპუტატებს. ბერბოგზე, შოლცზე რას ლაპარაკობენ? რომლებიც გაიმარჯვებენ ამარჩევნებში. ხო, ა ბუნებრივია ყველგან რადიკალები მოვლენ. ეგეთოდებული რადიკალები, ესენი იძახიან რადიკალები. კონსერვატორები მოვლენ ყველგან. ყველგან კონსერვა საფრანგეთში? საფრანგეთში ლეპენი მოვა ხელისუფლებაში. მოვა ესე რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ბიჭო, ტრამპი მოიგებს. იმიტომ რომ გადავიდნენ ყველაფერზე გადავიდნენ. არ შეიძლება რომ უკანალი ყველაზე დიდ ღირებულებად აქციო რა მსოფლიოში არ გამოვა ეგ ამბავი. არა, მე ხო არამე მაინტერესებს ხო მოდი რა რაციონალურად ვიმჯეხო. ხო დაავალეს ამის გაკეთება რომ ეს ტერორისტი შეიწყალა. რა მიზან იმ მიზნის გარდა რომ ხსნილია და დავა შეუბეროთ ბიჭებო. ანუ ვაფშე ვერ გათვალეს ეს დიდ პროტესტს გამოიწვია. იცი რა არის სულს რო გაყიდი? ხო, სულს რო გაყიდი. ას რო იტყვი და კიდე აი იმაში რა ქვია, ხო ფეხებს ერთხელ რო აწევ, მე ვეღარ ჩამოწევ რა. მე შევაწეული გააკ და გააკ, იმიტომ რომ უკვე ეგ იგივე მდგომარეო, რასაც გიბზანებენ, იმას გააკეთებ. რიცხველი არ გიწევს. და მარტო მაგას კი არა, შოლც რასაც შოლც დაუწერეს ესა, თუ რა ამას ხო არ იტყოდა. და ის ვინ იყო ეს თარჯიმანი? ანდრონიკაშვილი. ანუ რანე, ზალ ანდრონიკაშვილი ხო ვიცით ვინ არის? ზალ ანდრონიკაშვილი არ ადამიანი, რომელიც ბოკერიას აправებინებ და გირგვლიანის ყველობას. ხო და არა, ნუ ხო და ამიტომ სადაც ხო და მაგას გეუბნები, სადამდე არის დაცემული საერთოდ ეს ზნე? ეს ამ ვითომ ელიტის. არა, ეხლა ყველაზე თავ მაგარი საინტერესო რამე გითხრა. შენ იცი რომ იმას ფონ დერ ლაინის ძინაამდე ისრაიწყვით გამოძიება? არა. ხო, მე გითხრა. 40 მილიარდიან ხელშეკრულებას მოაწერა ხელი ფაიზერთან თავის დროზე, ევროკავშირის სახელით, ხო? და მაგისი ხმარი, რომელიც იყო ერთ-ერთ პროვინციული ფარმაცევტიკული ქარხანის რაღაცა ხელმძღვანელი ფაიზერის გენერალურ საბჭოში აღმოჩნდა გენერალურ. ეხლა დაიწყო გამოძიება. ამასთან დაკავშირებით. ესე იგი მთლიანად არის გახსნილი ხაუბა. არა, გავიგე. ის ეს გავიგე მე. და იქიდან მოდის. იქიდან რომ მოდის, ეხა და გადავიდეთ აკაურ შემსრულებელზე. ჩემთვის ეს გასაკვირად წაკაცა. ეს აკაურებზე ლაპარაკს აზრი არა, არაფერს არ წარმოადგენს. არა, უყურე, რა ვილაპარაკოთ რო. ამაზე სტავკა ხო გაკეთდა რაღაც. ანუ უყურე. აბა სხვა არავინ არ არის. ანუ აი არის ეგ აგენტი სალომე ზურაბიშვილი, რომელიც არანაირი უბლება მოსილება არ არის, არა აქვს ეგრეთ წოდებული პრეზიდენტია, კონსტიტუცია დაარღვია.
Bravo, da, am tăiat cebulia, s-a samartat în Constituția, dar ruia, da, se șemte. Eha, ra, gegmaru, ehla, a halki argamodis, halki ucoi, kitchulubs, masebi, tina se întruiz gangasweb, kitchulubs, raceria, ras, rasaketem, tamista, tampulitro, ubrau, tatereatski argindat. Anu eha, esco, ola peri, escalații, skenda, ubedure, bisken, umdatrom, imarton. Hoi, e greu, răspund, am uțat la egale. Mara araperi argamoa. Era tu argamoa. Pirueli da tavari, minda githro. Magas aranairi upleba arak, șeckalebi, simati. Vinc tavis ima saragiareps, brals. Șeckalebi upleba gak barto imisi. Ho, eg moralurat, ganonși ak. Ara, vinc brals agiareps. Ara, șeuckalebia, Misha Saakashvili, seti khalki. Saakashvili momito, magali, tefa, marsajulebis. Argi khalki, șeuckalebia. Isero, eunebi, gardațunilia, is khalki. Saakashvili, Egru ar muhteba, eg, sake tema, da, dar memgoni, magar se baze, lapara, stavi duna, dava nebot, i ko stavi stuis, vincun da șeic, vincun da taș, da, urez, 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 Charles Schachtel, Chenț, aba gaihsene erti, ert-erti qvelaze mzime da qvelaze sakhipato teroristi mospes sakartveloshi. Ki, zalian, kho? Tavisi jgupit. Ki, ki, ratkma unda. Da imit rogor ro ardanebden bolo tsutamde da rogor ibzoles imaze metqvelebda ras tarmoadgen iseni. Seriozuriza, chatarzia laparaka. Kho, chat, kho, magas geobnebi. Da ginda sva ak ro aghmoachines ekha ukrainiske ro midioda esteli. Sikpilis mankana. Sikpilis mankana. Asapetkebeli. Kho, amitom, es agar ari is kveqana shalo. Ukrainidan modioda rusetis. Kho, kho, chven ra gvak, itsi? Chven gvak ide shemurchenili is zveli, bunebrivia do gvak eseli, shishebi. Am tău da, eșcu a cuvântul, eșcu a sazugadoeba, eșari sazugadoeba, romel sâț, da, romel mătăi și ai să te chelii supleba, rogur sare irakle cobachidze, dreșu, idga ori lideri, aki tidga lideri, da, aki tidga câți romel sare îți odară e pasuha, martiu, șekit xoaze, ibodiala, imedis, șekit xoaze, imedis corespondent paru dausva, șekit xoada, utxa, egeti canoni Europa și arario, da, acamde, rătcoam da arario, mitoro gergerobit Eurocaușici. Aris în proces și raproces sacare, a cățarării este canonii. I cățarării este canonii, așa cum ați spus, gelobi sagani, a cățarării gelarării s-ar mi uhia. Mereșe ca și... Gelobi cu arșe modian, mereșe. A? Hoda maga su izahi, izustat i se tim dgoba, da saprangeci si se tim dgomare oba. Romides geloba amaze da, ik tu ar cuhart, da Eurocav și tu ar cuhart, a gram și ega cuhart, am patara sakartuelu și ramunda, când am sakartuelu bro, Ameriki dan mokolebuli, șahini, mahini, rihini, guhini, tu in mi are coela maga ze la parakovst. Ese gira se nișnau, se es, tavar se nișnau, se ert, Otahidan imartebian suquelani. Erti gilaki, erti message boxi. Ogondes message boxi. Țarmogidgenia rasudeba. De Europarlament, Eurocomisia. Țarmogidgenia radreșe mara. Tuitonis otahi. Deci eu invit citehla. John, Tuane, Bas, Bihaus. Akiko elci. Mevicru, magas cargat. Ramde germe șehvedram conda. Magastan. Egari iselci Americis. Rumelmac, ozda eksi maisi, kagui pravo da tvaru SS-e unda kopili koda. Memastan, șehvedrebim conda. Umecari, absolut. Nulandi sabgila sari danișnuli Americis șertebu. Statepși da ahmosavrilit Europis da aiam regionis politica mi kauzi. Segi misi... Koga, gasegebi, ra ceria iseti abkanonși. Ara peria. Ras malaven, ara. Ras malaven iseti sini, ro aia se tuplebina namohtan.
რა შეიძლება გავიგოთ? ეგ ამ კანონში რა წერი შურცმა არიცის? არიცის. მე შეგეკითხები კაცო. რატო? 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 რა არის? რატო? რა ირკვევა? თელი ეს უმსგავსობა, მოლოტოვის კოქტეილები, ლაზარები, მაზარები, კიკუები, სალომები და ესენი ყველანი ფინანსდებიან იქიდან. ეს დემოკრატიის ფონდი, ეს იმის ფონდი, სოროსის ფონდი და სოროსის ფონდი გამპანჩურით გამოყარეს რამდენი ქვეყნე, იმიტომ რომ ბოროტმოქმედის ფონდია. ეგ არის ბოროტმოდან უნგრეთიდან. ხო და სამშობლოზე აღარ ლაპარაკობს სხვა ქვეყნე. ეხლა რა მინდა გითხრა, რომ ისინი იმათ უნდათ აი ამ ერთი ადგილის ქვეშ ამოდებული საქართველო, როგორც ჰქონდათ, მიშას დაურეკავდნენ, ითხოვდნენ, დაარტყი ცხინვალს, დაარტყავდა ცხინვალს, სოხუმს, სოხუმს, თბილის, თბილის. წააგეს, მოიგეთ ისე იმეს, ხო? ეს იყო, აი როგორც ახლა არიან, სულ ყველანი ერთად და ნახეთ, რომ ლომჯარიან დარეკა და იქ დააჭირეს ღილაკს და ყველა ერთხმაში ალაპარაკდა. ეს არის ნათელი მაგალითი, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ეს ქვეყანა არის ამის გარეთ. ხო და აი ამაზე არის. ხო და ანუ გავიგებთ ამას, კონკრეტულად გეკითხებით. გავიგებთ კონკრეტულად ზუსტად ვინ ფან ვინ ფინანსებს, ვინ იღებს და რაში? რაში? რო არანაირი, ეხლა წარმოვიდგინე, ეს უმეც არის, ეს რუსეთში დამრგვალებული ქათამაძე რა. რუსეთიდან ვერ გამოათრიეს თელი ცხოვრება, ბურჭულაძეს, იმის შიგით ადგილიკა. ეხლა ასე ყველაფერი რუსულიაო და შენ თვითონ ახარ რუსული. ამას ვისურვებ და პუტინს. მაგას ვისურვებ მერვე კლასიდან. პუტინს უნგერო და თვითონ არის რუს, თავიდან ბოლომდე რუსული არსება, ხო? ყველაფერი რუსულიაო. მე ხوار წავიკითხავდი ყველაფერს. მე ხوار წავიკითხავ. ხო, წარმოიდგინე და ვინ გამოყავთ ეხლა ისა რა ქვია? ამ ილიკო სუხიშვილმა ჩვენ სისხლის გუბეებზე იცეკვა. ჩვენი სისხლის გუბეებზე 26 მაისს ჩვენი სისხლის გუბეებზე იცეკვა და რეჟიმზე ლაპარაკობს. დოიაშვილი ეს უნიჭო, ვინ არიან უნიჭოები? ოროსნები მთელი ცხოვრება, რომელსაც ხელში ჩაუვარდათ სადავეები და ამ სადავეების ის სახიობი რომ გამოვიდა. გინდა სახიობი და გინდა ვინ. არა, არა. და როგორც რეჟისორის თვალით შეხედე. და აღმოჩნდება, რომ მე ამასაც ჩაუდეს ჯიბეში, იმასაც ჩაუდეს ჯიბეში. აი, ის რატო იკლავენ თავს? რატო იკლავენ იქ თავს? შენ წარმოიდგინე 70 მილიონი შავი ფული საქართველოში არ არის ცოტა. რა თქმა უნდა. აგერ იმ ლაზარე мама დაჭრა 100-1000 დოლარის გულისთვის საკუთარი დუნდულებში, მამის მჭრელია და ევროკავშირის დროშაში ჩახატეს გარშემო ვარსკლავები, შუაში ლაზარე. ევროკავშირის სიმბოლო ყოფილა მამის დუნდულებში მჭრელი ლაზარე და ცეცხლის მრქველი. წარმოიდგინე რა დღეში ვართ, ის ევროკავშირი რა დღეში. ამიტომ არის ეს ვარდისფერი სათვალეები უნდა მოვიხსნათ და ჩვენი გზით უნდა ვიაროთ. ის ევროკავშირი იქნება თუ ამერიკის თუ რუსეთის თუნდაც საბჭო ამერიკის შეერთებული საბჭოთა შტატები თუ რა იქნება, ეს გამოჩნდება. ჩვენ ჩვენი გზა გვაქვს და ეს გზა 3000 წელია მოდის და ისეთ სიბნელეში ვიყავით, რომ არა არაფერი არ გარშემო და ნუ აი ისეთი 300 წელი არაბები იჯდნენ თბილისში. იქ აღარ მინდა დასახელება იმ ქვეყნების, დღეს მეგობრობთ მაგათთან, ხო? დღეს ჩვენ ვართ სად არიან ისინი? ჩვენ გავაგზელებთ ჩვენ ცხოვრებას, 1000 კავშირი შექმნილა, 1000 კავშირი დაშლილა, იმპერიები შექმნილა, ერები გამქრალა და ასე შემდეგ. ესეც იქნება, ამიტომ ეხლა რაღაცა პანაცეა არაფერი არ არის. ჩვენ უნდა შევიდეთ იქ, სადაც იქნება სიმართლე, სადაც იქნება ღირსება, სადაც იქნება წინსვლა, განვითარება. ჩვენ ციკ ვიქნები და სადაც სიმყრალე იქნება, იქ იქნებიან როენა მამიდები რა, მთელი ცხოვრება იქ. ო, რო ბუდიში როენა მინდა მის იმას რა. ხო, ნუ რა გინდა, ცუც არაკეთებდა. ხო, ციკეთის მოტანაობდა. ვარა მართლა რა, რამდენი დავაშკასტე, ეგრე არ არის. დიდი მადლობა. ამათგან განსხვავებით. ხო, დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოხვედი ჩვენ ამ თემას ბოლომდე მივიყვანთ და გავაგზავნოთ. აბარა, აბარა. საქართველოს სამშვიდობოს გავა, ჩვენ კიდობანში ვართ, იცოდეთ რა. კარგად ვრცელდებოდეთ.